Sagam Shidobis Pirda Peretershia telecompania, Georgian Times, it can urep gadatsemas drouli kitwebi eka sehnia shultaneta, tahali erunuli muzrauba, ase uzo des triumvirati, opozitiuri partie biznats ili uztaut, teber was danusabul muzrauba, sa protesto, akcie bist algasta, mindinare, procese bis sa protesto muhchika datanas. Rarism tavari temebida, ra temebis mihedutunda muhtes, opoziții, sluk alizeba, sak it hebi sirgulim, Michel Sak, Ashulis, Paktori, Michel Sak, Ashulis, Casey, paralel vizuiat gamsa hurdiastan, mis politicur betanda, misim hardam cerebis da opoziții, hardam cerebis accent ebi temaze, sudi gamot stileba, sakartolos prezident ebisada, kartulis azogado ebis, urtier tobis, asebe. Ახალი ეროვნული მოძრაობა და ძველი ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის პერიპეტიები, მსგავსება, შედარებები, დამოკიდებულებები, ჩვენი ევროპული არჩევანი და ევროსაბჭოს რეზოლუცია. Მიმდინარე პოლიტიკური თემები დისკუსია სტუდიაში და წარმოგიდგენთ სხვადასხვა პოლიტიკური სპექტრისა და საზოგადოებრივი აზრის მქონე ადამიანების, პოლიტიკური პერსონებისა და აქტორების პოზიციებს და სტუდიაში წარმოდგენილნი არიან დღევანდელი ჩვენი გადაცემის Umrebi, batoni Tsotnekoberidze, Girchimeti, tavisuphlebis lideri, Sakrebulos deputati, kabatoni Maia Urjonikidze, publicisti Mihail Saakashvilis, mkhardamčeri, batoni Akaki Asatiani, uzenaesi sabchos, tavmjdomare, traditsionalist da lideri, erovnul gamatavisuphlebeli mozraobis ert-erti sakheda lideri, aseve batoni Sandro Bregadze, kartuli marshis damphuznebeli da erovnul gamatavisuphlebeli mozraobis aseve mnishnolovani aktivisti, ki batono, mashin akhal Da, i-o centru. Ძალიან დიდი მადლობა ყველას. Მიხვდებოდა საზოგადოებას და თქვენც მიხვდებოდით რა შემადგენლობით დაკომპლექტდა და რატომ დღევანდელი გადაცემა. Მოდი დავიწყოთ სააკაშვილის თემით. Ქალბატონი მაია ურჯონიკიძე, როგორც ქალბატონი, ალბათ ბატონები მომცემთ უფლებას, დაიწყებს საუბარს. Მისი მოსაზრება სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით ორი ურთიერთ გამომრიცხავი დამოკიდებულება, საზოგადოებრივი მხარდამჭერები მისი ითხოვენ მის ევროპული სამკურნალოდ გადაყვანას ჰუმანიტარული ტრანსფერით მეორე ნაწილს კი მიაჩნია ის უნდა იჯდეს და ღირსეულად მოიხადოს ვალი. Დავიწყოთ ქალბატონი მაიას პოზიციონირები და შემდეგ გადავიდეთ სხვა სტუმრებთან. Მოგესალმებით. Პრინციპში კითხვა არ დაგისვათ, მაგრამ თემა მონიშნეთ და ეს თემა არის ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ყველაზე მთავარი თემა დღეს საქართველოში. Radgan არიქნება რამე ახალი თუ ვიტყვი რომ მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე მეტიც მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლეზე და ყოფნა არ ყოფნაზე სამწუხარო ასე დგას აქამდე დავჩავგორდით გადის ჩვენი ქვეყნის ჩვენი სახელმწიფოს უახლოესი ისტორიის ნიშნული უახლოესი მომავალი ამ ქვეყნის და ეს ნათლად გაგვიცხადა არაერთხელ უკვე ევროკავშირმაც და ზოგადად ყველა სამთავრობო თუ არასამთავრობო დასავლურმა ორგანიზაციებმა. Ის რაც დღეს ხდება და არ ხდება დღეს ხდება უკვე წელიწადზე მეტია საქართველოში Mihail Saakashvilis mimart, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ არათუ ძველი ისტორიის 3500 წლოვანი და რომ არა საყდრის საფეთქება ალბათ კიდე უფრო გადაიწევდა ჩვენი ისტორია, ჩვენი ისტორია და ჩვენი კულტურა, იმიტომ რომ საუბარი იყო რომ 5000 წლის წინ ეს პროტოქართველები იმდენად ცივილიზებული, იმდენად მაღალი ცივილიზაცია ჰქონდათ, რომ ოქროს მოიპოვებდნენ. Რა არ გამომივიდეს გადახვევა და ეს მგონი საქართველოს ისტორიისა და კულტურის მქონე ქვეყანას კი არა 21 საუკუნეში აფრიკის ნებისმიერ შედარებით ნაკლებად განვითარებულ სოციალურ პოლიტიკურად და საზოგადოებრივად ნაკლებად განვითარებულ სახელმწიფოსშიც
agar xdeba da tu xdeba ide rabit mgoni agar xdeba da tu xdeba ide agar xdeba is rats xdeba Mihail Saakashvili's mimart is rats saxemtsipos saxelit sasamartlos xelit prokuraturas prokuraturis xelit ratsat chadis kartuli otsneba piradat Bizina Ivanishvili's mititebit da rasakvirvelia Bizina Ivanishvili's neba arariez, imito ke ara ro zalyan ketili da kargia, aramed imitom rom upro magali instantsia arsebobs Bizina Ivanishvilze, instantsia romilsats personalurat Bizina Ivanishvili mtlianat ekvemdebareba da shesabamisat ierarkhiuli piramidis kanonit Ivanishvili's shemdeg amas ekvemdebareba uke mtlianat cartuli otsnebis cartuli otsnebit dakomplektebuli umtarese umravlesob egretsodebuli parlamenti nu prezidenti ekha Orskamzezis gasagebi ratobats da mtlianat es samtavrobo struktura is dabasuli tu sheileba da Mihail Saakashvilistvis aravis miujgia sikudili Is salke sakithia rom satiralia da sasatsilo ikneboda satirali ro arikos rom didi reformatori romelmats ganadgura ditsilat korupsia sakartveloshi mas jis da mas bravdebas uqenebs chems mexsierebashi 32 წლის თუ რამდენი გავიდა მანძილზე ყველაზე კორუმპირებული ხელისუფლება დღეს არსებული და მაგრამ ამასაც რო თავი დავანებოთ ამ ხელისუფლებასაც კი არ მიუსჯია ხო ესე ოფიციალურად სიკვდილი არ აქვს მისჯილი მაგრამ რეალურად რაც ხდება მისი მოწამვლა პუტინის პირდაპირ პუტინის მითითებით და ეს არის ნამდვილად წინასწარ გამოცხადებული კოლელობის ქრონიკა რომლის თანამონაწილეები ვართ ყველანი ნაცები ქოცები ყველანი ეს ხელისუფლება ხვდის მკვლელებად თქვენც მეც ყველას ხვდის იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულები ვართ დავიცვათ ჩვენი პრეზიდენტი იმისგან დამოუკიდებლად მოგწონს თუ არ მოგწონს იყო დიდი რეფორმატორი თუ დაუშვათ ვისაც მიაშენ რომ არ იყო ეს არის სამარცხვინო, ეს არის დანაშაული, რომლის გამოც ეს ქვეყანა ძალიან დაიჯება, თუ ჩვენ არ მოახერხეთ Mihail Saakashvili-ს გადაყვანა საზღვარგარეთ. მადლობა. მომაც დაგიბრუნდებით. Სანდრო ბრეგაძესთან გადავალ ახლა. სანდროსა გამოკვეთილი პოზიცია, ამიტომ თავისუფლებას მივცემ, რომ ახლა სანდროსთან გადავიდე, იმიტომ რომ ვიღაცისთვის ის არის დიდი რეფორმატორი საზოგადოების გარკვეული ნაწილისათვის, მათ შორის ქართული ოცნების ხარდამჭერებისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვინც იმ სისტემის დანაშაულებრივი სისტემის ხელმძღვანელად მიიჩნევენ თავს, რომ Mihail Saakashvili უნდა იჯდეს ციხეში იმ სისტემური დანაშაულებისთვის უნდა აგოს პასუხი. როგორია თქვენი პოზიცია? იმიტომ რომ აი ქალბატონი მაი არამხოლოდ მაია მისი მხარდამჭერები ამბობენ რომ მოგწონს თუ არ მოგწონს უნდა იყოს უზრუნველყოფილი მისი სიცოცხლე. თქვენი პოზიციონირება ბატონსათვის. სხვათაშორის ბოდიში არამხოლოდ Saakashvili's მხარდამჭერები ძალიან ბევრია დღეს საზოგადოების წარმომადგენელი და მათ შორის პოლიტიკური პარტიის რომელთაც საერთოდ არ არიან Saakashvili's მხარდამჭერები მაგრამ არიან კანონის დემოკრატიის და ადამიანის უფლებათა მხარდამჭერები და ისინი წინააღმდეგები არიან ამის და მომხრენი არიან რომ Saakashvili გადაიყვანონ გადაიყვანო საზღვარგარეთ და საქართველოს სოფლიოს თვალში არა ბარბაროსულ რაღაცა მუმბაიუმბა სტომა წარმოჩდეს მე-19 საუკუნის არამედ ცივილიზებულ ქვეყნად რომელზეც ჩვენ გვაქვს პრეტენზია. გასაგებია ბატონ სანდრო გისმენთ. არსებობს ალბათ ჩვენ ყოფილი ადამიანი საერთოდ გალაქტიკაში სამყაროში რა ვიცი კაცობრიობაში რომელიც იტყვის რომ პატიმრისუფლებები არ უნდა იყოს დაცული და ან ვინმე უნდა მოკლა ციხეში ესეთი რამ რა ვიცი ხა მე ნორმალურ ადამიანს ალბათ შეიძლება არიან ხოლმე იმიტომ რომ ხა მე მახსოვს ჩვენ პირველ პრეზიდენტზე ზუიად განსხვავდა იყვნენ ისი შეპყრობილი ადამიანები რომლებსაც მისი მოკლა უნდათ და პირდაპირ ხა გვახსოვს იქ რაღაც გამოსვლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე არ ამგონია რომ მithumetes კალკონ წარე გამოსილებებიდან გამომდინარე ვინმე კონტროფელი ადამიანი იყოს რომელიც იზახდეს რომ აი ხა უფლებები უნდა დავარღვიოთ რაღაცა ვიღაცა უნდა მოკლათ და ასე შემდეგ. ეს ერთი.
მეორე მე აქ ალბათ რომ მაიას ერთამიშო ეთანხმები რომ ალბათ რომ მაიამ აღნიშნა რომ აქ არა მე მგონი ჩვენ არ საუბრობთ სააკაშვილი კარგი პრეზიდენტი იყო ცუდი პრეზიდენტი იყო გვირია თუ ის არის თუ ეს არის ხო აქ არის საუბარი რომ ადამიანი ცოცხალი უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს ხო ესეთ გასაკეთ კრამდენთაც მე ხვდები რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ ყველა ვთანხმდებით რომ ადამიანი უნდა იყოს ცოცხალი მით უმეტეს რომ ამ ქვეყანაში საბედნიერო ციკლური დაჟა გაუქმებული არის საკმაოდ დიდი ხანია ხო და ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში ამაზე ორი აზრი არ არსებობს აქ უბრალოდ საკითხი ეს მე დავსვამდი შემდეგნაირად პირველ რიგში რა თქმა უნდა მე სასაცილოდ მეჩვენება ბევრი ის ბრალდება რომელიც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს აქვს წაღენებული იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ არსებობს თქვა სხვა საკითხები რომლებზეც უფრო ღირდა ყურადღების გამახვილება მაგრამ ამასაც რომ ყველაფერს თავი გავანებოთ აქ უბრალოდ არის ალბათ საკითხი შემდეგნაირად მე არა ვარ ექსპერტი და ნამდვილად ვერ გამოვდგები ახლა მით უმეტეს ცხოვრებაში ადამიანზე არ მიდგა დაიჭირეთ მეთქი შეიძლება მინუსია ჩემი როგორც პოლიტიკოსი მაგრამ არ მითქოს რა ჩემი მორალური პრინციპია რომ ვიღაცა დაიჭირეთ არ მითქოს არასოდეს შეიძლება ცუდია ეს რომ არ მითქოს მაგრამ აქ საკითხი დგას შემდეგში რომ რამდენად დღეს დამაჯერებლად ჟღერს ის არგუმენტები, რომლებსაც აი აქ რომ იყოს მაგალითად აი სხვა კუთხით გავათავისუფლეთ, აი ხაკ მე რამდენად ვხედავ ბჯელობა მიდის, მართლა ავად არის სააკაშვილი თუ არ არის ავად? ხო, იმიტომ რომ დღეს სამხარაულმა თქვა რომ ის არ არის მოწამლული. ადამიანი თუ არის ადამიანი, ხო, აი ადამიანი თუ არის ავად, იქ ეხლა ვინმე გეგულება თქვენ რომ თქვას რომ არა უნდა მოუკლათ ეს ადამიანი და არ უნდა გავათავისუფლოთ, ესეთი არ არსებობს. მე ვერც იმის მკითხებას დავიწყებ რომ ავად არის, ვერც იმის მკითხებას ვერ დავიწყებ რომ არ არის ავად. იმიტომ რომ მე არა ვარ ახლა ამ საკითხში კომპეტენტური. ძალიან დიდი ბოდიში ბატონ სანდრო, აი ბოდიში აიჯერო რომ არა შეგიძლიათ. არა, მე არ მოხასოთ მაწყვეტენები და ამიტომ არ არის პრობლემა. არა, უკაცრავად, უბრალოდ მე არ დამავიწყდეს. ავად იმისთვის არ არის ავად რომ გაუშვან, მაგრამ იმისთვის ავად არის რომ ვივამედიდან აი რაღაცა 60 კილომეტრზე სასამართლოში მივიდეს. ანუ რომელი რო სად არის სიმართლე? არა, ამას ვამბობ ზუსტად მე. აი თუ ავად არ არის? კარგი დამაია, მე თქვენ გამოსვლებს სასამართლოში რატო? მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ განსხვავებული პოზიციები, საკმაოდ ხშირად უყურებ თქვენ გამოსვლებს და მიუხედავად იმისა, რომ არ გეთანხმებით რაღაც მოსაზრე პატვის გცემთ და აქედან გამომდინარე, ეხლა მე ზუსტად ამაზე მოგწოვარი. და თქვენ ამას წინათ სხვა შორის აბსოლუტურად მართებულად ბრძანეთ ერთი რამ რომ ვის ხელში არის დღეს სააკაშვილი ხა არ მინდოდა ამ თემაზე მე ყურადღების გამახვილება ცოტა უცნაური არის ის რომ სააკაშვილის პირველი და დამცველი დღეს არის დღეს არიან ადამიანები რომლებიც სააკაშვილის თავად ყავდა ერის მოღალატედ გამოცხადებული სააკაშვილის მიერ იყვნენ ძებნილები და სააკაშვილი აცხადებდა რომ ეს ადამიანები იყვნენ რუსეთის აგენტურული ქსელის წარმომადგენლები და ისინი ბადრი პატარკაციშვილთან ერთად ამზადებდნენ სახელმწიფო გადატრიალებას, ამზადებდნენ ვარომერაბიშვილის მოწამვლას თუ მოკვლას და ათასგვარ უბედუროს. მე მართალია არც მაშინ არ ვჯეროდა რომ ვალერი გელბახიანი მაგალითად დამნაშავე იყო. არ ვჯეროდა არც მაშინ, იმიტომ რომ ვისნობ ვალერი გელბახიანს და ვიცი რომ ამის ჩამდენი კაცი არისო. მაგრამ თქვენ თვითონაც ხო გეჩვენება ცოტათი აბსურდად რომ ადამიან მაშინ ან სააკაშვილმა უნდა თქვას რომ ის ცდებოდა და მისი ადვოკატები მაგალითად მისი ადვოკატი უბრალოდ ხო მისი ადვოკატი მიმართ ესე იგი მან განახორციელა პოლიტიკური დევნა და მე მგონი არ აქვს ეს ბატონ სააკაშვილს რა თქმა უნდა რომ ის ვალერი გელბახიანს პოლიტიკურად დევნიდა არა მე ეს მაგალითად მოყვავს უბრალოდ საკითხი ან არა და მაშინ ვალერი გელბახიანი უნდა აღიაროს რომ სააკაშვილი მართალი იყო ხო ანუ მე რას ვამბობ, ცოტა აი რაღაც ცოტა აბსურდის თეატრს ესე იგი ისეთი ადამიანები გამოდიან დღეს სააკაშვილის წინააღმდეგ, რომლებიც სააკაშვილი დაშენდნენ და რა ვიცი, აყვავდნენ და მე მაინც ვიცი არაფერს არ წარმოადგენდნენ ცხოვრებაში და ამან კაცად აქცია და ისეთი ადამიანები არიან დღეს მისი ადვოკატები, რომლებიც სააკაშვილის მიერ იყვნენ მოღალატება შერაცხულები და აი თქვენ საკვანძო რაზეც მიდის დავა სახელმწიფოს მხრიდან უნდა მოხდეს მისი ევროპაში გადაყვანა თქვენ ეთანხმები? უ ნებისმიერ სააკაშვილს კი არა, ნებისმიერ ადამიანს, პრეზიდენტს კი არა. აი ქურდი რომ არის, რა ვიცი, სწორია. ჯიბგირი რომ არის, იმის ვაგზრი ჯიბგირი რომ არის, თუ იმის ადამიანი ცუდად არის და ხტება და გადასაყვანი არის, უნდა გადაიყვანონ. თუ არ არის ადამიანი გადასაყვანი და სიმულო, მე არავის არ ვაბრალებ, არც ერთზე არც მეორე, ძალიან გთხოვთ ესე არ გამიგოთ, იმიტომ რომ თითოეულ ჩემ სიტყვას მე უკვირდები, იმიტომ რომ მე გავივლის წლები და ამ სიტყვაზე პასუხისგება მომიწევს და ამიტომ ამას. თუ ადამიანი სიმულირებს, მაშინ ისე უნდა დამტკიცდეს, რომ სიმულირებს და არ უნდა იქნას გადაყვანილი. მაგრამ
am შემთხვევაში, იცით რა არის, აი მე ამიტომ ამბობ, მე ვიბნევი რომ ვის დაუჯერო ახლა. Აი ამ შემთხვევაში იმ ადამიანს დაუჯერო, რომელიც სააკაშვილის მიერ მოღალატედ არის გამოცხადებული, რომ მართალი არის. Თუ იმ ადამიანს დაუჯერო, რომელიც სააკაშვილმა აყვავა და მის თანამებრძოლი იყო და დღესდღეობით სააკაშვილიც უნდა იყოს. ამერიკის შტატებში ჩატარებული ლაბორატორიული კვლევის დიდი რეპუტაციის მქონე ლაბორატორიის, რომელიც არც თქვენთვის, არც ჩემ გამო, არც მიშას გამო არ გააყალბებს თავის კვლევის შედეგებს. მოწავლასთან დაკავშირებით თმის და დიახ, თმის და ფრჩხილის ანალიზებში ნაპოვნია დარიშხანი, ტალიუმი და ის მესამე. ეს ალგებრო კალბატონომაია. ეს არის აბსოლუტურად. ამას დაუჯერე. ეს არის აბსოლუტურად სხვა პრობლემა. ეხლა არა, სააკაშვილი სააკაშვილი რა თქმა უნდა, მაგრამ აი უფრო დიდი პრობლემაა. ეხლა სააკაშვილის მოწამვლას რომ მე და თქვენ ვერ მოახერხებთ, ეხლა ეს ხო ყველამ კარგად იცის. ესე იგი, და არც ეხლა მოდით, მე არა ვარ ამ ხელისუფლების ადვოკატი, მაგრამ აი დარწმუნებით, ჩემი ლა გითხრათ რომ სააკაშვილის ეხლა სიკვდილი ამ ხელისუფლებას ნამდვილად არ უნდა, თქვენ აბსოლუტურად მართავდნენ, შეიძლება გარედან ვიღაცას უნდოდეს, მაგრამ ამ ხელისუფლებას არ აწყობს ეს. ყველაფერს რომ თავი გავლენ, რომ ეძღებოდეს სააკაშვილი. ეხლა სააკაშვილი რომ ხვალ გარდა ისწავლოს. მაგრამ პუტინს უარს ვერ ეუბნება, იმიტომ რომ სააკაშვილი რო მერწმუნეთე, მერწმუნეთე. ესეა, კი, და ბარე სალომე ზურაბიშვილსაც დაალევინებს. ამიტომ არიან ბიზინა და სალომე ასე დღეში, თორე რო არა პუტინი რას საკუთრებას გაუშვებს? თუმცა თავი ეს საკუთარი მილიარდების გასანთავისუფლებლად გაუშვებს რა. კი ბატონო. მერწმუნეთ რომ იმის სულელი არავინ არ არის. რომ არ იცოდეს რომ ეხა სააკაშვილს ღმერთმა დაიფორცნ ნებისმიერი ადამიანი რომ რამე დაემართოს, აქ მეორე დღეს რა მოხდება, ხო? ეხა ამ სულელი არავინ არ არის, ხო? და საკუთარი თავის წრებიც ეხა არ მგონია ეს ადამიანები ეხა. სიბადე რომ გითხრა და აი ეხა ამაზე მოგსაუბარი ზუსტად რომ ესე იგი თუკი სააკაშვილი მართლა დარიშხანით თუ რაც არის იმითი მოწამლეს, ხო? აქ რაღაცა ხო? ეს უკვე დადასტურებულია. ხო ქვეყნის არა. ბატონო სანდრო, ეს არის ლაბორატორიულად დადასტურებული. ეს აღარ არის თუზე. ამ ლაბორატორიების ის მე არ უჯერავს. ბატონო? ლაბორატორიების საერთოდ ის ის მე არ უჯერავს. ზურაბჟვანიას კვლევების შემდგომ არ მჯერავს და ყველაზე მეტად ამ ჯერავს ციანიდის საქმის შემდგომ. გიორგი მამალაძე? ხო, ციანიდის საქმეა რა. ციანიდის საქმის იმას, ვიძის ის კაცი იმას ლაბორატორიულად დაუმტკიცებდნენ ეს. რომელმა ლაბორატორიაზე? რომელმა? ნუ არ ვიცი რომელმა. შენ ლაპარაკობთ ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე ლაბორატორიაზე არ ლაპარაკობთ სამხარეულის ექსპერტიზაზე, რომელიც ბიზნეს ჯიბეში უძებს. ვანიას საქმეც. ახლა თქვენ ისე საფერფლის გჯერა? არა, მე არ ვამტკიცებ. საფერფლის ამტკიცებ და ვალერი გელბახიანი. მე რა მიხვდა? რომ არიყო ეს? სააკაშვილო მოკლაო ჟვანიაო, მე ხო და მიხვდა ის კაცი. ხორებაში ხო? გელბახიანიც მიხვდა. კარგით. შალვა ხაჭაპულიძეც მიხვდა, ელისო კილაძეც მიხვდა. ის ხალხი უარს არ ამბობს. ძალიან ძველი რაღაცეა, მაგრამ თან ამბობენ რომ აი რაღაც ამ კუთხით ვსდებოდი. ნიშაც მაგას. მაგრამ ძალიან ხოთ იმას რა. ამას რა მე ხორებაში ვერტია, მაგრამ არც ის მიგვა საფერბლეჭა არ ყო, ვინმე დავთ. და არც ის მიგვქონს რომ უსურიაო ვინმეო რა. მე არ მიგყვარს. აი ამიტომ აი ამ აბსურდის თეატრში აი უბრალოდ ახლა განათლებული ადამიანები ძანდები, ცოტა ძნელია, იცით? ჩემთვის საერთოდ ძალიან ადამიანები ძნებიან და იცნებიან, სანდრო. აი, ციტრაში არის საქმე კალბატონაია. როდესაც მე და თქვენ განსხვავებული პოზიციები გვაქვს, მაგრამ მე თუ მოვალ თქვენთან და სახალხოდ მოღალატეს გიწოდებთ, შემდგომში დაგაპატიმრებთ. უცხოეთში ჩემს გამო გაქცევა მოგიწევთ. მოღალატეს იარ, მე არ გეტყვი, გეუნებით რომ თქვენი პოზიცია არ მოწოს, ან თქვენ ჩემი პოზიცია არ მოწოს. არა, მე რო ვიტყვი რომ აი კალბატონი მაია ორჯონიკიძე შეგნებულად ღალატობს სამშობლოს და რუსებთან ერთად სახელმწიფო გადატრიალებას გეგმავს საქართველოში და რუსი ჯარის შემოყვანა უნდა. ხომ? ეხლა ამაზე ბოდიშს მოხდა, მაგრამ საკმარისი აღარ არის თქვენ მე ალბათ ამერწმუნებით ამაში, ხომ? მე ამიტომ მე ვერ გავიგე საერთოდ იქ რა ხდება. მე ისიც უთხარი ეხლა რომ დაცვას მიხედე, დაცვას მეთქი აი ეს ცნობილი ფირმა ფეოლაში, ხო? ეს მე რიტორიკულად გავაჟღერე და ხა გამგემმა გაიგეს, დაცვას მიხედე, დაცვას რიტორიკულად თქვი. საქართველოს ბატონ სანდრო, დაცვას მიხედე, დაცვას მეთქი თორა. შალვა ხაჭაპურძე მაგალითად არის უმაღლესი კვალიფიკაციის იურისტი და ძალიან პროფესიონალი ადვოკატი არის და მე ვიტყვი. ბატონ, არც ვალერი გელბახიანზე არ მომ, მე ცუც ბარც კარგი გადაცემა ხო არ არის ამ პერსონებზე სანდრო 4 წლის წინ მიმკიცება ვალერი გელბახიანი არის ისა რა ქვია ფილიპე მახარაძე და გიგნა ბერბიჭაშვილი და დღეს მეუბნები რომ ვალერი გელბახიანი არის ბისმარკი და არის შალდებული ხო რა აკავშირში ეხლა მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლესთან არა ზუსტად იგივე აი კიდევ ერთხელ მეუბნება არ მინდა მე გამომიჯურ რაღაც კატეგორიად ზუსტად იგივენაერად ხო დილა შეიძლება ვიღაცა გამოვიდეს
და განაცხადოს. ITD არის ისა თავისი მომხრე. სააკაშვილი არ იყო მოწამული სიმულიანტობდაო. და არა ამობენ მაგას უკვე ეს. თავისი მომხრე. ხო ამას ამბობ ზუსტად ახლა მე ვერ გავიგე ეს. თორემ აი კარგი. არა არის ის რას დაუჯეროთ ხო ესა თქვენ. აი სიმართლე რომ გითხრათ. მე უფრო ეს საერთოდ სააკაშვილი ჩამოყვანილი დაწებული. ჩამოყვანილიდან დაწებული. დღევანდელ დღემდე დამთავრებული. მე ეს გონია რაღაცა დიდი სპექტაკლი რომელიც არა არა მიხეილ სააკაშვილი სრულად გააზრებულა თავისი სრული ჩამოვიდა იმიტომ რომ სამშობლო უყვარდა და უნდა და ზნეობრივი მაგალითი ეჩვენები და ქართველი ხალხი ეს იყო სამოქალაკო გმირობის აქტი კაც ხო შეეკითხა ჩამოვიდე თუ არაო თქვა ციფაზე ვამბობ ათ კაც ხო შეეკითხა აი მათი კაციდან თუნდაც ორმა ყველა ეუბნებოდა არ ჩამოხვიდა მათ შორის აკაურების ეუბნებოდა არ ჩამოხვიდა ხო მაგრამ მე ვიცი რომ ვიღაცებმა უთხრეს რომ ჩამოდიო ხო აი ვიცას უთხრა რომ ჩამოდიდა აქ მილიონობით ადამიანი ქუჩაში აი მაშინ მე ერთ რამეს გეტყვი არა თვითონ თავისი ის იყო მე სხვისი პარტიის ამბები რატო ვარჩიოთ ხო მე ვიცი უკვე მე მახსოვს 92 წელს აი მოდით გეტყვით პირდაპირ როდესაც ზვიად განსაკუთრებით დაამხეს როდესაც პირდაპირ დელანჩავა გამოდიოდა და ჯაბაიოსელი და აცხადებდა რომ თუ გამოხარ ზვიად გამოხარდა ცხადასაც და დაგხურიტავთო ლობიოობა არ არის საშინელება საშინელება იყო აი ამ ყუების წვიმაში 200000 ზვიად გამოხარდა მოხრე გამოვიდა ვაგზიდან იმამდე გაჭიმულიყო და ყუების წვიმაში ყუები მიიღეს მოკლეს და იმზოთ ვინი გამოდის დღეს სააკაშვილის გულისთვის სიმართლე გითხრა მეწოდება მე სააკაშვილის გულისთვის ორჯერ გამოვიდა 70000 კაცი მაგრამ როგორც ყოველთვის შიდა ღალატმა ისებს არა თქვენ იქით მე ვიცი შიდა ღალატი გარემოცვა ქმნის არის ესეთი ანდაზა გარემოცვა ქმნის მეფეს ანუ ის სტალინის სულელი კი არ იყო ვამბობდა კადრები ყველაფერს წვეცო მეორდება ზვიად გამსახურდიას ისტორია კიტოვანი ის კი არისო კიტოვანი მისი გარემოცვა იყო ანუ ყოველთვის ციხე შიგნიდან ტყდება ერთი კითხვა ყველა არა მაგრამ ნაც ბოდი დავასრულებ ნაწილი ნიშას ხო კიტოვანი ის გარემოცვა შეხა კიტოვანი ვინ არის სახელებზე მათი სახელი ლეგიონია. არის ცი? ისედაც იცით რა. მადლობა. მე მაგაზე ყოველდღე სტატუსებს წერ. ძალიან საინტერესოა. კიტოვანი არა, კიტოვანი იარაღთან იყო კავშირში, მაგრამ ისეა, გვაქვს ძალიან მომწონს რომ ადამიანები ახერხებენ განსხვავებული აზრის ქონე ადამიანები. ხო, ადამიანები კულტურულად საუბრობს, ხო? რატო უნდა იყადრო, რომ? სანამ გადავალ რეზიუმეს სახით ბატონ აკაკისთან ცოტნეს მივცემ სიტყვას. რატო? ცოტნე კობერიძე გირჩი, მეტი თავისუფლების ერთ-ერთი ლიდერი, სამა პარტიამ დროა გირჩი მეტი თავისუფლება და სტრატეგია აღმაშენებელი გააკეთეს ანონსი ახალი ეროვნული მოძრაობის შესახებ 24 თებერვლიდან ეს არის საპროტესტო ტალღა რომელიც აპროტესტებს ხელისუფლების პოლიტიკას განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკას და მას უწოდებს რაშისტულს რუსულს თავისი გადაწყვეტილებები და უკრაინის მხარდამჭერ აქციას აანონსებს ცოტნე რა მოლოდინები არის შენგან რას აპირებთ თქვენგან თქვენი ძალისგან და როგორ უყურებ რითი ასაბუთებ რომ ეს არის პრორუსული ხელისუფლება და აი ძალიან დიდი სკეპტიციზმის საგანი გახდა სოციალურ ქსელში საზოგადოებაში რა ის ეროვნული მოძრაობა და გამათავისუფლებელი და ასე შემდეგ ეს იყო უკვე თავისი წვლილი შეიტანა და ყველაფერს ნუ აბითურებენ შეხვდებოდა ალბათ თქვენი მოწინააღმდეგე ბანაკი და მსგავსი განცხადებები გისმენ შენი არგუმენტები მეც მართალი გითხრა ნუ ეს ხა ზურამ და ელენემ თქვა არისო კონკრეტული ადამიანები იყვნენ ისთვისაც მისი ახმით ეს არის ეროვნული მოძრაობის ტოლფასი მე ზოგადად არ მიყვარს წინასწარ ესეთი დროშების დარჭობა იმიტომ რომ მე მგონია პირიქით უფრო შენ თავს უწესებ იმ ხელა რაღაცა მასშტაბს რომ რაღაცნაირად პირიქით აი შეიძლება ადამიანებს რომლებიც უკვე სკეპტიკურად გიყურებენ და ამ პროცესში თუ გურცოლად გინდა რომ თანამოაზრები მოიმატო ესეთი განცხადებები არ უნდა აკეთო იმიტომ რომ ერთადერთი წარმატებული ეროვნული მოძრაობის მერე ვინც კი ყველამ დაირქვა რომ ჩვენ ეროვნულ მოძრაობას ვაკეთებ ყველაფერი გახდა რაღაცნაირად პირიქით სასაცილო და როგორც ბრენდი თვითონ რაღაცა ეროვნული მოძრაობა ესე იმ ერთის მერე არ მგონია მე კარგი და მე თვითონაც არ ვეთახვები და არ ჭირდება არანაირ აქციას წინასწარვე რაღაც გავშრამე დაუწესო პირიქით პროცესმა უნდა დაბადოს, იმას შეიძლება სულ რაღაც ახალი სიტყვა მოიფიქროს, ან რაღაცა თვითონ ეროვნული მოძრაობა მართლა გახდეს რაღაცა. სახედავ ანტიევროპულ კურს ოცნების, რაში გამოიხატება და რატო მიგაჩნია რომ უკრაინასთან ურთიერთობაში ეშლება, ასე მარტივად ევროპული კარტი, განცხადებები რომლებიც გულისხმობს თელ სოფლიოს უნდა რომ საქართველოს ჩართოს ომში, ანუ შენ ადამიანებზე რომლებიც ესეც ამბობდი რომ არის ჩემი პარტნიორები, თან სტრატეგიული პარტნიორები და ახლა ასე ხელაღებით ამბობ რომ მათ უნდა რომ აქ მეორე ფრონტი გაიხსნას და საერთოდ ყველას და მე
ჩვენს მოლაპარაკე ფილოსოფოსებს პოსტივიზე ასაუბრებ, რომ რაღაც ბაიდენი დაბერებული, რომელსაც მასონები მართავენ და ამ ენას ხალხს აჩვევრო, ევროპარლამენტარი იქნება, უკრაინა იქნება თუ ვინც იქნება. ყველას უნდა რომ თბილისი იბომბებოდეს და თბილისი იმიტომ არ იბომბება დღეს და კიევი იმიტომ არ გვეცემა ბომბი, რომ ძალიან კეკეტი კაკალი არის ბიძინა და ღარიბაშვილი და არ უსმენს ევროპას. ეს ხადი არის ანტიევროპული განცხადება, როგორ შეიძლება ადამიანის ეპატიჟებთ და თან ანუ კოგნიტური დისონანსი, ანუ როგორ შეიძლება თან ადამიანს ამბობენ, რომ მე დასავლეთი მინდა, ამ დროს მეუბნები, რომ გინდა ხალხი, ესე იგი, ვისაც ჩვენი ომში ჩატრევა უნდა, მაშინ ვის ვატყუებთ, ხო? ანუ ეს რომ ესე ამას, აი რა თუნდა საუბარი, ხადი ანტიდასალური საუბრები, რომლებსაც ძალიან მანმალე მივეჩვიეთ, ეს განცხადებები, რომ ორი წლის წინ გაეკეთებინათ, უფრო მეტად გაუბრაზდებოდით. ეხლა თითქოს აი როგორც ბაყაყს რენელა რო აადუღებ, აი ნელა რო ტემპერატურას უმატებ, ეს უფრო მეტად მატულოს პრორუსული განცხადებები. და რო შევხედოთ ბოლო ხანებში ერთადერთი ქვეყნის პირველი ფიგურა, მეორე ფიგურა, მოკლედ გავლენიანი ადამიანი, ვინც გაქებს, არის ლავროვი. ხო და ხო, უნდა შევხედოთ ამას, რომ რატო ხდება, რომ ლავროვი გაქებს და სხვა ყველა ქვეყნის ლიდერს შემოყურებ, ეს სკეპტიკურად, რომ აძულებ ხალხს. აი რა საბჭოს რეზოლუციაში იყო, რომ ხედავთ პოზიტივებს მიღწეულს რეფორმების კუთხით, ხო? ერთ-ერთზე, თუმცა ამავე დროს დეპოლარიზაციის მოთხოვნის მუხლიც იდო, მაგრამ აი ამაზე რა სიტყვებთ? ხო, ცხადიან ჯერ ეს ერთი საქართველოს მთავრობა ვინ ეყოლება, ვინ არ ეყოლებას მიღმა, თვითონ დასავლეთისთვის გეოპოლიტიკურად შენი მნიშვნელობა როგორ იქნება, იმის მიხედვითაც მათ ტერიტორია არის განპირობებული და ეს მაინც მამშვიდებს, რომ თუ უკრაინის საქმე წავიდა წარმატებით, ისი დიდი იმედიც მაქვს, ჩვენი როლი გაცილებით უფრო მეტად გაიზრდება და მიხედვით იმისა, როგორი ტიპის ხელისუფალი ყავს, აქ შეიძლება გარემოება და ესე მარტივად არ არის, ხო, ცუდად თუ კარგად 30 წელი ეს ქვეყანა არსებობს და ამ კურსისკენ მივდივართ, ხო, ბევრი შენიშნები გვაქვს ყველა პრეზიდენტთან, ყველა წინამთავრობებთან, მაგრამ ეს რაღაც ჩვენი მათ შორის ეროვნული იდენტობის ნაწილია, ხო, ეროვნული როგორც პოლიტიკური იდენტობას გულისხმობს და ეს არჩევანი ესე მარტივად ვერ უკვდება. უბრალოდ მე მგონია, რომ ხელისუფლებისთვის ეხა არის ძალაუფლების შენარჩუნება ნომერ პირველი ამოცანა და ისინი ფიქრობენ, რომ ძალაუფლება შენარჩუნდება იმ პირობებში, თუ ეხლა შენ დაიჭერ პრორუსულ ნარატივს, ანუ თუ შენ უღირსობას ხალხს დაანახებ როგორც პრაგმატიკს. ანუ თავარი ცუდი რაც მხედა, რომ შეგვაჩვიეს, რომ მხოლოდ უთავმოყარეო ქცევა არის რეალ პოლიტიკის ნაწილი. ანუ ეს ეხლა ამას იმიტომ შევით, რომ შეხედეთ სამაგიროდ რუსი ტურისტებმა მოიმატეს და ეკონომიკა გაიზრდებას. აი შეიძლება ფრენები აღდგეს. ის რომ შეიძლება ადამიანმა უღირსობით შეიძლება რაღაცა მოკლევადიან პერსპექტივაში წარმატებას მიაღწიო, ესე ნინდილა გვაპარებენ პროგრესულ ამბავს. კარგი, მადლობა. ახლა ჩართვას გავაკეთებ უკრაინიდან. დავით სააკაშვილი, მიხელ სააკაშვილის მაჩაგვერთვება სულ რამდენიმე წუთით. ბატონ დავით, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ, თქვენი მყოფებით კიევში, ჩემი ინფორმაციით. პირველ რიგში ორი კითხვა მაქვს თქვენთან. შუქი მიდის ყოველ წუთას, ყოველ 10 წუთში ერთხელ, ამიტომ ორ კითხვას გავაერთიანებ და მიპასუხეთ. პირველი, სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ნაწილი ამბობს, რომ ძალიან მძიმე და მოწამლულია და კახექსიამდეა მისული. ნაწილი ამბობს, რომ იქ ისეთ დღეშია, რომ პერსონალთან კამაჩიც კი შედის, ვრცელდება და რა ვიცი, არის თელი რიგი ბრალდებები. და მეორე, უკრაინული ოფიციოზის პოზიციები კასიანოვის განცხადებებთან დაკავშირებით. აი ამ ორ კითხვაზე მინდოდა თქვენთან. პირველ რიგში მოგესალმებით ეკა, მე მივესალმებით თქვენ სტერლე მაყურებელს, მივესალმებით თქვენ სტუმრებს. ну რაც შეეხება ხა მიშელ გლობალიობას, ხა დასამალი არ არის, ყველამ კარგად იცის, რომ ის მითი, რომ თითქოს ეს ყველაფერი არის სიმულაცია, ეს არის დადგმული, ეს ნამდვილად ესე ვთქვათ გაქარწლა, იმიტომ რომ არსებობს კომისიების დასკვნა, კონსილიუმების დასკვნა, არსებობს ქართველი პროფესორების, ეკი პროფესორების დასკვნები, რომ რეალურად მისი მდგომარეობა არის მძიმე. ძიმე კუთხე მას აქვს ძალიან ბევრი დიაგნოზი დასმული. მოცემულობა რა გვაქვს? ანუ სულიად ჯანმრთელი ადამიანი ერთი წლის წინ შევიდა საპატიმროში და მისი მდგომარეობა რო არაფერ ვიზუალური, არამედ ფსიქოლოგიური, ფიზიკური, ნუ დასანახად უკვე ყველამ და ყველამ კარგად დაინახა, არის ძიმე. აქ არის საუბარი რაზე? ხა არ დავიღლები ამაზე საუბრით, ამაზე ხაზგასმით, ამ ეს სხვათ შორის თქვენს ეთერშიც ბევრჯერ მითხია. და პირველ რიგში სახელმწიფო უნდა, ქვეყანა უნდა იყოს გარანტი ადამიანის სიცოცხლის დაცვის და მისი ჯანმრთელობის უზრუნველყოფის. შესაბამისად, და ჩვენ კიდე ხედავთ რას? ჩვენ ხედავთ ქილიქს, ჩვენ ხედავთ რაღაცა პოლიტიკურ წრილში დისკუსიების გადატანას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ არ არის საუბარი არანაირი პოლიტიკურ გემოვნების დაცვაზე, არანაირი რაღაცა თქვათ პოლიტიკური რაღაცა გადაწყვეტილების გაუქმებაზე ან გასაჩივრებაზე. ეს პროცესი თავისთავად მიდის, ნაწილში დადგა, ნაწილში მიდის, მაგრამ აქ საუბარი არის ადამიანის ჯანმრთელობაზე. აქ ჩვენ ოჯახი ერთად ვითხოვთ, რომ ადამიანს მიეცეს საშუალება გამოჯანმრთელდეს სამწუხაროდ, სამწუხაროდ
ვერ ხდება ამ დაავადებების განკურნება საქართველოში, იმიტომ რომ ამ ამაზე მოტყოლებს კიდევ ერთხელ მეორეების დასკვნებით, რაც მომზადდა. ასეთი ადამიანის კურნალობა ხდება მხოლოდ და მხოლოდ სპეციალიზებულ კლინიკაში. ესეთი კლინიკა კიდევ საქართველოში არ არის. Ну, რა უქნათ ახლა და თუ ამისათვის ჩვენ მზად ვართ, რომ ადამიანი გავწიროთ, ადამიანის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ დავაყენოთ, მე უბრალოდ ვიმართავ ისე ყოველთ, არ დავიღლები ამაზე საუბრი. Და სხვაჭურს თქვენს სტუმრებს მანამდე უსმედი და რაღაც ჯერა უკვე დავხედავ, რომ ადამიანებში არის ჰუმანურობის განცდა, მიუხედავად რაღაცა პოლიტიკური სხვა მიმართულებისა, არსებობენ ჯერ კიდევ ბევრი ადამიანები ჩვენ ქვეყანაში, ვისთვისაც ღირებულია სიცოცხლე. შეიძლება თითოეულ ჩვენთაგანი შეიძლება დადგეს ესეთი გამოგანცდის წინაშე. მაგრამ ბატონ დავით, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც არის უკაცრავად გესმის, ერთზე სიარული ჩვენ გვეყოფა. Prezidentების სიკვდილი, აქ არ იმის გარდა რომ პრეზიდენტია ისტორია, თქვა წარსულია, აწყობა და შეიძლება მომავალიც, იმიტომ რომ ყველაფერი ესე თქვა ბუმერანგივით ტრიალებს, მაგრამ ყველა შეიძლება შეეცხეს, შეექმნას ეს მდგომარეობა. რაც შეეხება იმას, რომ მე პირადად როგორც ოჯახის წევრი ვიძახდი და აქამდე ერთხელ გავიმეორებ, გავაკეთებ ყველაფერს, რათა ადამიანის სიცოცხლე იყოს გადარჩენილი. Ну, ха, ам ყველაფერში ნაგულისმები ხა, ესე ვთქვათ, ხერხი ამართლებს საშუალებას, სხვა შორის ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, ჩემი მეგობრებისგან რაღაც ვიურე შეთავაზება, თუნდაც ამ რაღაც პოლიტიკური თანამდებობის დაკავებაზე, მაგრამ ამაზე მინდა კიდევ ერთი განმარტება გავაკეთო, ამა გამოიწვია რაღაც დისკუსია, გავაკეთო განმარტება, იმიტომ რომ მე არასოდეს არ ყოფილვარ პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, გარდა იმისა, რომ ყოველთვის მეკავა გამოკვეთილი სამოქალაქო პოზიცია და ყოველთვის აქტიურად მონაწილეობდი ყველაფერში, მაგრამ ერთ ყველა დამეთანხმება, ვინც მე მიცნობს და თუმცა არ მიცნობს, რომ არასოდეს არ მქონია რაღაცა ის, რომ თქილი კი და ადამიანის დაცინვა და თუნდაც რაღაც შეურაცხყოფა მის ჯანმრთელობის შესახებ, მისი ფიზიკური კონდიციების შესახებ, აი ჩემ მხრიდან არ გაგულდა. შესაბამისად, ანუ თანხმდებით ნაცმოძრაობის გენერალური მდივნის პოსტს, მოკლედ მითხარი. ამით დავიცოთ ჩვენი მომავალი, ეს არის და ეს ჩემი პოზიცია. რაჩე ბატონო? თანხმდებით გენერალური მდივნის პოსტს პარტიაში ნაცმოძრაობაში. ესე ვთქვათ, არის შემოთავაზება, ესე ღიად დავტოვებ ამ საკითხს. ღია დავტოვებ ამ საკითხს. მე ჩემთვის არის მთავარი ამ შემთხვევაში ადამიანის გადარჩენა, ჩემთვის არის მთავარი რომ მორჩეს უძრაობა, იყოს რეალური მოძრაობა მისათვის, რომ გადარჩეს ადამიანის სიცოცხლე და გადარჩეს თუდაც ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ ყმარა ერთ წელზე სიარული, ყმარა ეს ყველაფერი უმსგავსება რეალურად. ჩვენ უნდა დავანახოთ სოფლიოს, ევროპას, სოფლიოს, რომ ჩვენ ვართ ნორმალური ის საზოგადოება, რომელიც იმსახურებს იყოს რეალურად ევროპული თანამეგობრობის წევრი. მადლობა ბატონ დავით. მადლობა მიხელ სააკაშვილის ძმა, დავით სააკაშვილი კიევიდან გვერთვებოდა. აკაკი ასათიანთან უნდა გადავიდე, მით უფრო ძალიან ხშირად პარალელს ავლებენ ზვიად გამსახურდიას ფაქტორთან. ეს სხვათა შორის ზვიად გამსახურდიას ბევრ მომხრეს აღიზიანებს და ღიად ამბობენ, რომ ნუ ავლებთ პარალელს, იმიტომ რომ სულიად სხვა დატვირთვის, სხვა ისტორიული მნიშვნელობისა და ასე ვთქვათ პერსონიფიცირების ქონე ადამიანი იყოს ზვიად გამსახურდიაო. როგორია თქვენი მოსაზრება ადამიანის, რომელიც იყავით იმ მოძრაობაში, იყავით მაღალ პოსტზე, თქვენს თავზე გაიარა ამ ქარტეხილებმა, აი რასაც ამბობენ, რომ აღარ გვინდა ასეთი ისტორიები. მეორე მხრივ არსებობს სახელმწიფო სამართალი, ადამიანების მოთხოვნები, რომ აი აბა ხა სალომე ზურაბიშვილთან უამრავი ოჯახი მივიდა, ხო, როდესაც შეწყალების თემაზე გავრცელდა ინფორმაცია, შეიძლება შეიწყოს, რომ არაფრის დიდები და არ დაუშვათ. ეს არის ჩვენთვის ერთადერთი გამოხატულება, რომ სამართალმა იზეიმოს. ანუ ორი პოზიციონირება არსებობს ქვეყანაში. მე ამას ვამბობ, რეალ პოლიტიკა ეს არის დღეს. რა, როგორ უნდა მოვიქცეთ ბატონო აკაკი? თქვენი თვალთახედვა რა თქმა უნდა. არ ზუიაცა და მისაშორის ანალოგიის გავლება აბსოლუტურად არაკორექტული ამბავია. ეს შორს წაგვიყვანს ამაზე ლაპარაკი. ამოცანა სხვადასხვა ქონდა მათ. და აი ეროვნულ მოძრაობასაც ეხება. ეროვნულ მოძრაობას შეიძლება ერთხელ მოხდეს ეროვნულ გამანთავისუფლებელ
და იმედი მაქვს რომ დარწმუნებული ვარ მე ამ ქვეყანას ეგ აღარ დაჭირდება. Და არავისას აგერ არის სანდრო პატარა იყო, მაგრამ ერთ გვერდი გვერდ ვიდექით, ვიდექით ამ დიდ ხალხს ვიაც მერაბსო. Არავის არ უთქვამს ახლა ჩვენ მოცხადებთ ეროვნულ მოძრაობას. Დაიწყო და არავის არ დაურქმევია რომ და მე ხალხი უწოდებდა ასე და ну ასეც იყო მართლაზე. Ერთხელ ხდება. Ყოველი მცდელობა ამის გამეორების, აი ცოტნე თქვა სწორად, ახლა ის არ შეესწრები ამას. Ну მე არის რაღაცა პროფანაცია რა. შეუძლებელია სამა ერთ დინარეში ორჯერ არ შედიან. Ეს არის ცნობილი ძველთაძველი ჭეშმარიტება. რატომღაც საქართველოში ეს ბევრს ავიწყდება და ერთი და იგივე სხვა შორის დინარის სახელი აქვს ერთი, თორე წყალი სულ სხვადასხვაა, ხო? მტკვარში ორჯერ ვერ შეხვალ. Მტკვარი ქვია მას იმ კალაპოტს, თორე შეხვალ დღეს, ნახევარ საათში, ნახევარ წუთში სხვა წყალში ხარ. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უნდა სხვანაირად მიდგომოდნენ და მე ძალიან მომწონს ხოლმე ცოტნეს დამოკიდებულება და მოხარული ვარ, რომ ის ასე ობიექტურად აფასებს თავისი ლიდერების ამ განაცხადს. ეს თუ მიიღებდა ამ მასშტაბს, არავის დარქმევა ამას არ დაჭირდებოდა. რაც შეეხება სააკაშვილს, ხო? არ ვიცი, არავინ არავის არენდობა, მე ვიცი ერთი რამე. თუ რამე დაშავებული აქვს, მან ეს ზღო უკვე თუ ვინმე სასჯელი უნდა. ზოგი ადამიანს რა შეუძლია, ზოგს რა შეუძლია, ხო? ჩემი სასჯელი ფიზიკური მაგალითად სხვანაირი იქნებოდა და სხვა კონდიციების კაცის ფიზიკური სხვანაირი უნდა ყოფილიყო. თუ სამართალია, არის ცუდად. მე მას ვხედავ ხო იმ ტელევიზორზე, ხო ვიცნობ მას. ახლა ცუდა, მაგრამ კარგად ხარ იქნება ახლა. რა თქმა უნდა, არ მოწამლეს, არ მოწამლეს პუტინმა უბძანა, არ უბძანა. ეს ახლა უნდა დავდგეთ და ესე ვარაუდება თქვა. ივანიშვილი არ ჩანს ის კაცი, რამდენადაც მე ვიცი, რომ ასე იმოქმედოს. არ ამგონია რაღაც სადისტური თვითმყოფელებას ანიჭებდეს ეს ამბავი. მე ვიცი ერთხელ საკითხი არის ჰუმანიტარული და მას უშავებენ კიდა ჩვენები და კიდა უცხოელები ისინი რომლებიც ამ რომლებსაც გადაყავთ ის პოლიტიკურ სფეროში. კაცი არის ცუდად, თან ძალიან ცუდად და ეს ჩანს. მე ვხედავ ამას ტელევიზორში, ხო? Ну, ხა ვინც არ იცნობდა, ისინი ცხედავენ ხა და მე ხასი ახლოს არ ვიყავით, მაგრამ ხო ვიცნობდი რა. ახლა ამ ადამიანებს ხელისუფლება ამბობს, რომ ის არის ორ ოთახიან პალატაში, კარგს მიირთმევს, აი როგორ ექცევა პენიტენციურმა ხო გავრცელა კადრები. სამართლინო განცხადება მიდის. კი ბატონო, ასეა. დაუშვათ ასეა ყველაფერი და ნუ ასე არის. ასეთი ტიპია ეგ საერთოდ. არც პალატაში არ იყო და ისე ცოტა ის ექსცენტრიული ტიპი არის, მაგრამ ერთი რამე არის, მე სხვა რამეს ვამბობ, ხო? მოდი თქვათ ასე, მე ვერ ვიტან სიტყვას აი ჩვეულებრივი, ან უბრალო ადამიანი, ან ბრალი. ყველა ბრალიანია და ყველა ადამიანი ფასეულია თანამდებობის მიუხედავად, მაგრამ სახელმწიფოებრიობა გულისხმობს პატივისცემას გარკვეულ იმ სახელმწიფოს სათავეში კი არა, საერთოდ მის მართვაში მონაწილე ადამიანების მიმართ. ეს არის მიღებული წესი ცივილიზებულ სამყაროში. სამწუხაროდ არ იყო აფრიკაში და ბოლოხანს ცოტა უმჯობესდება, თუმცა იქაც არის რეციდივები. არ არის ჩვეულებრივი პატიმარი. მოდი ვთქვათ ახლა პირდაპირ, ხო? ასეა ეს. ის იყო პრეზიდენტი ამ ქვეყნის, მოგწონდა, მე არასოდეს არ ვიყავი მისკენ. არასოდეს, ხო? მისი მოხდა. დემოკრატიული პროცესი. მაგასაა, უბრალოდ ფასი, ბატონო კაკო, მომხრე არ ხარ, მაგრამ არც ხვალ ვიცი. მაგრამ არასოდეს არ იქნებით გაცხადებული კვლევების ქრონიკის მომხრე. ამას აქვს ფასი. მეცაც გეტყვით, ვარდების რევოლუციის დროს სერიოზული ლაპარაკი იყო მის ლიკვიდაციაზეც კი და ტელევიზორში თქვი პირდაპირ. თუ რამეს დამართებთ, აი ფიცაო მეავიღებ თავზე ხელს მეთქი რა, იმიტომ რომ ეგ ეგეთ თამაში. ეგ ძალიან ღირსეული პოზიციაა. მე ხა ზვიადი ჭანტურია. ისინი ხა ერთმანეთს მოწინააღმდეგეები იყო, მაგრამ ლიდერები იყო იმ მოძრაობის. ჩემთვის დიდი განსხვავებული იყო. ჩემ თვალწინხდებოდა ეს ადამიანები, მერაბის დაღუპვა საეჭო ძალიან ზურაბ ჭავჭავაძე კიდევ უფრო საეჭო. მოდი დავარქვათ პიდაპირ მკვლელობა. ნუ ხო. ზურაბ ჭავჭავაძის და მერაბის. მე ხარ ვარ გარგამომიძიებია მოსამართლეა, რომ თუმცა ახლა ვერ დავამტკიცებ, თორე კი ვიცი ხო. და რამდენიმე ეს ყველაფერი ხო? ვერ დავამტკიცებ ამ ეტაპზე, მაგრამ ვიცით რომ ასე. ოდეს მე მაინც არ არის და. კი, აუცილებლად. მაგრამ ბატონო აკაკი მე მგონია რომ დემოკრატიული სტანდარტი უნდა გაუშვან, ასე უნდა და გაუგონკარები გამოუშვა. ბიჭო, მას აქვს ერთი აი დამკიცებული დანაშაული, რომ გადმოლახა საზღვარი. ხო, მე რომ მკითხო, დიდი შეცდომა იყო. მან ჩაიდინა, ჩაადენინეს, შემოიტყოს, არ მაინტერესებს.
Ce vorbim de sarcină, e ca danașa ulebi, suli și întrubași, vermo udrebni, da sa ca și magram. Sahem si posi interese bidan, misi imidži si interese bidan, budiși, pentru că cu gamom dinare, is șuri zieba zia picrob, da is picrob, da sahem si posa ziani armie, e nevina sahem si posa. Ese, gedețele, ese nu da sa cere biaria, bizinati da sa buli, haribe și li dam ca rebuli, miliari da sa cere. Ai mulțumul baris, budiși, traieți chit. Ai da cere, ce va da? Da, ce da, am chit sa unde, ca să o iese aici, ro? Da, ce da. Anu, la, me ramidei, si sparu, me, mi-u hedevati misaru, baton kakostan, baton sandrostan, nu, ca, sotnesan, naklebat, bevrat, tu sa akaze, agace, eronul muzreu, bis, titon terminis, asta, amo, eleba, alțo, uarcovit context, ce, modiși, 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 Randy, Adidas, da Botasi, da este lauderi. Eronuli mozdraobi saciroeba, da tundat sahelbebis, auzilebuloba, iar sebes, megobrebu, ikamde, sanam, rugut minimum, sakartvelo, ar gatavi supuldeba, de facto, tore, de iure, ta isupa iure. Ar upasuhe, migacnia, ara, es gadamuhie, eron mozdraobi, Georgi Vashadze, Zura Džaparidze, Elene Hoštarias, organ, amotskaibas, mehukureb, zalian, da debitat, da, șeizileba, subtat, aese, politehnologii urat, rat, kvat, sotanem, imaši, iho, simaklis, macuali, roca, șein, tavidanve, zan, maga, tamasa, sireb, riski, șein, soli, emitoru, tu ver gautoldi, mere șeileba, ragața, frustrații, salși, an, taxi, nu-i soare, șein, toși, sagani, gahte. Și am zis, iau, laparat, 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 Sandro Bregoazestan, Bargoftul, Baton Kakostan, Baton Sandostan, Arvem Trovit, Vici, Sa Akashvili, Sambav și Bera, Gata și Arvem Trovit, Medzalian Muntos, poziția Isrom, Sandro Mats, da, Baton Makakom Mats, ho, Ufkide Ufomagal Haris și Baton Makakom, Ganats Hades, Orivem, Rom, prioritate unda Ezleotes. Anons, tu adamiani adis avat, da este ari dadas turebuli, ara vigați mai am tko anu. Targi, gasa gebia. Isu, da, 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 mai am, heli suplebat, macanul, da, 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 Halkit gătu strum, canul sunt canul. Arar se bob, sam cu canașe. O, ai, calul tău, arar se bob, sam cu canașe, adamieni. Romelis, dres, igos, imis, tkmelis, sunt canul, arcet, pati, vida, canul, arda, uite. E cam saoria, canul, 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 da, saier tot, vambu prom, adam. Ai vrea să-i spui că e buțihe și ucide, s-a? Rotom, da. Cum de bitrum? Civilizatul nu vede și nu vede la tine, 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 simboluri și ne-am dat. Cunoașteți-le pe patriot, răgat, nu publicistul bizandelui. Magram, arde minis, arde prezident, are patie, ba. Zuiat gramsa hurdia mocala da, zuiat gramsa hurdia, colelobașia, lomisul lui șetanini.
Eduard Ceaușescu gata, da, Damiani, erau destul de zâni, am siam, să rusești, charze, da, amândoi lucruri. Sau vari, Romaz, general Baltini, rusi general Boricuia, admiral Baltini, te samegrelu, au crevină. Modi, tu ai lăpat, stau și sahali, dar am uitat, mai rău de asta, ai mereu un gama tău și lui Mozorov Bazar, sau bari, romani, să tu ai simpatie, tu cumva, de tu ai uple bar, atât cum am văzut. Eu nu gama tău și Mozorov Bazar, rugă și el, antipatie, tu ai arătat, că e un zel. Am terminat. Ce ești, gansco, vei ți-i arăt, brat, sva tău, zgai, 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 ne vucure, pamă, zgai, zgai, continuum. Sanam, sakatul, nu, de fapt, tu ai gata, visu, te bat, eu nu, nu, zgai, sneba, icneba, mudam, actualul, ida. Tu ai da, acum, eu nu, Mozorov Bazar, tu, da, ușuat, eu nu, marș. Amas nu știu. Marșa de Eron Mozorov. Arată, sunt Mozorov Choriț. Kinda, tradițional. Arată, sunt Mozorov. Eron Gamut. Cine ne arată? Vot echla. Eron Gamut a visu plebeli probleme. Arată, arată, gazata a visu plebeli sa cartel. Eti, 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 Ara, ai, mă rog, serios, nu te gândești. Ai, o să dai un mai zi, dar pe oase, și din noiembrie, dar pe oase, nu-mi contezi, brali, ca că nebun. Esu pro, ce-o nadic neboda? Oți Ivlisis, Valen Haria Hachmatu, Huti Ivlisis, jurnalist, jurnalist, mie asem țams, da, Zalian tot. Mie asem țams, da. Hoșele sunt în regulă. Mie țams, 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 ამას ყველა იმას 26 მაის შეიძლება 26 მაის გაჟღერებული მოთხოვნა მე საერთოდ არ მომწონდა და არძის მოწონდა ვიღაც რუსეთიდან ფული რომ მოიგო მაგრამ თავისუფალი სასამართლოს წინაშე რა თქმა უნდა არამაც წინაშე თავისუფალი სასამართლოს მე გვამიშამ მე თანახმა ვარ წარდგე თავისუფალი დამოუკიდებელი სასამართლოს წინაშე მუშიძე მე არ მომწონდა მე სასამართლოს კი ბატონო და საგაცილო მოიყვანა მე საგაცილო მოიყვანა არ უგებ რის არა წარდგე დამოუკიდებელი თავისუფალი მე რა ვახნას ახლა მაგრამ ამაც წინაშე? კი ბატონო მე სხვა რამის ხმა მინდა ახლა ეროვნულ მოძრაობასთან დაკავშირებით მინდა უბრალოდ ამის სათქმელად მოვედი უფრო მეტად ნამდვილად არ ვარ მართლა არა ვარ ექიმი და არც ექსპერტი გავსვას რომ ახლა სააგაშვილი ხვალ უნდა გამოუშვან ციხიდან თუ ერთი კვირის შემდგომ მართლა არა ვარ და არ მოგეთხოვა ახლა ვერ დავწერ ამის მტკიცებას რომ ესეი არის რაც ვიცი და სადაც ვარ გაზელ და აქ იგიცით მეათე კლასის მოსავლე ეროვნულ მოძრაობაში ვიყო იმაზე კი ბატონო ვისაუბრებ მე რას ვამბობ ახლა წინა საუკუნეში ანუ მე-20 საუკუნეში მე ასე მიმაჩნია რომ პირველ ნახევარში ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის ლიდერი გახდა ილია ჭავჭავაძე და მეორე ნახევარში მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა ლიდერები იყვნენ სვიად გამსახურდია და მერო კოსტავა გახდნენ ის ადამიანები რომლებიც იყვნენ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის სულიჩამდგმელები და ლიდერები კიდევ რკონა ბევრი ადამიანი ილიას გვერდითაც იყო და მათ გვერდით და მოწინააღმდეგეც მე იმაჩნია და ძალიან ვთქვით აი ამაზე არ შემაწყვეტინოთ რომ გიგლა ბერბიჭაშვილი რომ დამდგარიყო მიკროფონთან და რომ გამოეცხადებინა ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის დაწყება ეს იქნებოდა არამარტო ილია ჭავჭავაძის სულის შეურაცხყოფა არამედ იქნებოდა თლიანად ქართველი ერის შეურაცხყოფა რას აი ლიბიურ ერთად ხუშებიათ ვაცადოთ ხო არ გეჭრებით არავის ხო კი ბატონო როდესაც ადამიანს აცხადებინებ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას რომელიც უშუალოდ მონაწილეობას იღებდა სვიად გამსახურდიას კანონიერი ხელისუფლების დამხობა. ისე კი არ სიტყვია, ოპოზიცია ბევრი იყო. ერთ აი ვიტყვი სახელმწიფოს არ ვერიდები ხოლმე. რომელიც ავტომატს ესროდა, ზარბაზანს ესროდა, სამეგრელოს აწიოკებდა და შემდგომში გუჯარ ყურაშვილმა
general ma xeli da adaro mochamchiri amgats ma gaqidao rusets miqidao da grus miqidao am adamias rom atsqedebne meronul gamantavzule mozrobat ik damtavrobulia qolab viza onda ge barbakatsa zamo batono chemo ega magere ari batoni agadile karkhatitsvis imzoda chven tsinamdeb tu ara automats gvesroda tu ara kitomotaredeb konshi iqo tu ara gasuli Chavayosevs gatavchulobo operatsiashi monatsilobas iqebda viadgam sakutats plenobashi debnashi samegrolobashi monatsilobas iqebda tu ara amaze khom puchi romiqebda monatsilobas kho itsi nu tengizandi iqo bit patara iqo egets kho patara iqo tu didi iqo avtomati echi rekhershi albat ar vitsi kho tengizki tomatar ertat iqo gostan iqo kho da abe kha meti rau ratqva konshi gavida imatsas viadgam sakutats uala ta kanor itsi trashi ar tsame me arasodes ai khalts vambo Arts a căzut muclamidul, dar arts șeornet, mi-a făcut să-mi șeornet, scalchim o să-l lua odam zeu, dar arts vizina si, dar arts mama a lui Cicneba. Mie arts mâna bună, arts etit cu antagani. Nu ca la dimisarul, da, piris pe aici, sotone, da, piris pe aici, cuenz, da, piris pe aici, treon de helisul lui Batan. Hels arătul, s-ar moate trum, ciari gamuides. Da, s-a arătul, ta vorbi să-l șeutios, da, puci moat, cu să-l hăde pe aici, treon moat, cu să-l scot cu pelicații, arizam, da, tu amas, izam și, șendrom și, șublizarul la un agaiț cu to. Teroul gamatosului mozdrovit belodobaze pretenzii ar unda ganatskhado sheineba belodro khirseuli adamianebi arian opozitsiachi da me rodisats amas khedav kalbatono maia kho imaitochi ra eroul gamatosului gigla berbichashvilis eroul gamatosului mozdrovba sad gaigiat da chemtvis magalitad zviad gamsaghurdaz mkulelebi zviad gamsaghurdaze tqmis mshrolelebi da is adamianebi romlebis dghesats zviad gamsaghurdaz azageben da romlisvisats zviad gamsaghurdaz mera kostavas da ilia chavchavs ideebi aris მიუღებელი ისინი არანერეულ გამოთავისუფლებელ მოძრაობას არ წარმოადგენენ და ეხლა რუსეთზე როდესაც არის საუბარი ხო რუსეთზე როდესაც არის საუბარი ადამიანებს ადგენენ და პირამ მიაკრავ ეს პრორუსულია ის პროისა პროისა და ის არის აი მე გეტყვით მოსკოვში არ ყოფილა ცხოვრებაში ეხლა მეგეუნებით 20% კი არა უფრო მეტი აქვს რუსეთ ჩვენი ოკუპირება და არა მარტო ეხლა გააკეთა ეს ოკუპაცია ჯერ კიდევ 93 წლიდან უფრო ადრე 90 წლიდან დაიწყო, როდესაც ცხინვალის რეგიონი წაგვართვა, შემდგომში აფხაზეთი წაგვართვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უფრო მეცაც გეტყვი და უფრო შორსაც წავალ. მე ვთვლი რომ ის ადამიანები, რომლებსაც ოდესმე უთანამშრომლიათ რუსულ სპეცსამსახურებთან კი არა, რუსულ ხელისუფლებასთან, მათ უნდა ჩამოერთვათ უფლება თანამდებობის დაკავება, მე არ ვიცი დავიჭირო და დილექს შავოგდოთ, მაგრამ თანამდებობის დაკავების უფლება უნდა ჩამოერთვათ ამ ადამიანებს, როგორც მოხდა აღმოსავლეთ ევროპაში და ბალტიის ზღვის ჩეხეთში, კაცო პირველ რიგში და ასე შემდეგ და ამით მორჩება ამ პოზიციაზე საუბარი და ეხლა ახლაც იმისა რომ ლეხვალესაც დაუმტკიცდა და აგენტურობა და ერთი რამ მაინტერესებს კიდევ ერთი რამ მაინტერესებს იქ ვიღაცა ინტელიგენციის წარმომადგენელი და იქ ჩვეულებრივი ოპოზიციონერი ზვიად გამსახურდიასი შეიძლება ის თავის იდეა ჰქონდა და რაღაც არ მოწონდა და ისე იდგა იმ მიტინგზე ის მისი უფლება იქ მე არავის არ ვაეძულებ და არც აგაგრომ გინდა თუ რა გვალი მაგიდან მოგწონდეს და გინდა თუ რა ზვიად გამსახურდა მოგწონდეს კი ბატონო კაცო შენ სხვა აზრი ხო ზარბაზენ ტანკს ნუ მე სული და ნუ შემოდი მაგრამ მე მაშინ აგაკი ავადიყო და ქობულეთში იმყოფებოდა და მე ვიყავ მთავრობის სასახლეში ჩემი თვალით მაგ ნალახი კიტოვანი და აკია ბარბაკაძე რუს ჯარისკაცებთან და ოფიცრებთან ერთად როგორ იდგნენ იმაში რა ქვია ალექსანდროვის ბაღში ხა არ ვიცი რა ქვია ალექსანდროვი არა ალექსანდროვი არა ალექსანდროვის ბაღში ჩვენ ალექსანდროვი ხა ხოდა რომ გამოდიო ხო ნინის ბაღში როგორ იდგნენ დევი ჭანკოტაძესთან ერთად ბატონო ჩემო აი ყوري ნაციონალური მოძრაობის ლიდერი და დეპუტატი დევი ჭანკოტაძე ღვთისა და ერის წინაშე ვამბობ იყო პირველი ის ადამიანი რომელმაც ზარბაზანი გაისროლა და ზვიად გამსახურდეს კაბინეტს მოარტყა ეხა ეს გააკეთა ბეპაევის დავალებით სუფიან ბეპაევი იყო ზაკავკასკი ვაენი ოკრუგის მოადგილე იყო ჯაბაიოსელიანი თვითონ წერს თავის წიგში თუ გინდა წაიგითხ საკმაოდ საინტერესო წიგნი არის რომ მოდიში როდესაც ჩვენო იარაღის პრობლემა შევეკნაო ბეპაევმა ორი დღეო სიგუას და კიტოვანსო ბეპაევის კაბინეტში ეძინათო და მერე დილასო ბეპაევმა იმდენი იარაღი მოგცაო ხალხი არ ყოფნიდაო რომ ეს იარაღი დაგვერიგებიაო და ვისთვის მიცა ბეპაევმა იარაღი რომ ქართველები ეხოცა წარმოიდგინეთ და ესენი იმას დადოდნენ ბეპაევმა კიდე უფრო მეტი იარაღი მოგცაო ქართველებიო ზვიადისტ მე რა მომხდა ზვიადისტი იყო თუ ის იყო ისინი გვეყაცაო და ეხლა დევი ჭამპოტაძე რომელიც კიტოვანთან ერთად და ბეპაევთან ერთად და რუს სამხედროებთან და ზარბაზას მოწოდა აკია ბარბაკაძე დღეს რომ მიყვია რომ რუსეთისგან უნდა დაუსვამთო საქართველოს თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა მე იმას თავიჯერებ ან ნებისმიერი ადამიანია თქვენნაირი გამოცდილი თქვენნაირი გამოცდილი და კიდე ერთი რამე და აი საქართველოს ფაქტორს რომ მოვწერ და თქვენ გეკითხებით ქალბატონო მაია
თქვენ როგორ ფიქრობთ? აი მე ზვიად გამსახურდიას, პატარა ბიჭო იყო, ხა თანამებრძოლი ვიყავ, ხა თანამებრძოლი მე ვიყავ, ზვიად თო თანამებრძოლი მე რაღოსტავა იყო. მე ვიყავ ჯარისკაცი, ხო? იქ ვიყავ. აი ზვიად გამსახურდია რომ იყო დევნილობაში, ხო? ან დაჭერილი რომ ყოფილიყო საგაში. და ჩვენ რომ გამოგვაცხდა ხალი მაგდის თავჟომარის ახალახალი არჩევნები. და ამით რომ ყოფილიყავი დაგავებულები. ეს იქნებოდა მართებული? ამიტომ სააკაშვილმა თავის გუნდში მოიკითხოს მოღალატეებიც და ის ადამიანებიც, რომლებმაც ის გაწირა და არა სხვისკენ გადაფრთხილა, მე ვერ გავხდები ჭკუის დამრიგებელი. მიყვანცო დათო, ეხა ტელესოში გამოდიოდა სააკაშვილი, ჩემი არის ბავშვების მეგობარი, ეხა უცხო კი არ არის. და ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან, ოჯახები და ყველა. ამიტომ მე არა ჭკუის დამრიგებელი არ გავხდები მანე. თავისივე გუნდში ეძებონ, რა უმსგავსოება, ეხა მე არ უნდა ვლაპარაკო ამაზე, კაცი თუ ხტება და იძახი, შენ არჩევნებს აცხადებ ცოცხალი ადამიანის პოსზე, ის ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის გარეშე, არაფერი ხა ხაბენშვილი რომ არა ნაციონალური მოძრაობა და იქ ნებისმიერი, თუნდაც ღირსეული და უღირსი ვინც არის იქ, არცერთ რომ არა სააკაშვილი რომ არა ნაციონალური მოძრაობა, ამაზე ხო ორი აზრი არ არსებობს. ის ხმა რაც მიიღო წინა არჩევნებზე, ხა რომელიმე მიიღო, მიიღო სააკაშვილი, ხო? აი, რეკლამაზე უნდა გავიდეს. სააკაშვილი თუდად არის ადვოკატები გამორბიანი იგივე ვიღაცები იქ სასამართლო პროცესები მიდის და მის პარტიაში არ ვიტყვი, არ ვიხმარ იმ სიტყვას, მაგრამ ბოდიში და არაინტერესებთ თავის პარტიის ლიდერის ისა და დაკავებულები არიან იმითი, ვინ ჩაჯდება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის სავარძელში. რეკლამაზე და ძალიან საინტერესო თემით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ისა მეფე საქართველოს თავდაცვის სამინისტრო საკონტრაქტო სამხედრო სამსახურში იწევს 18-დან 35 წლის ჩათვლით საქართველოს მოქალაქეებს, ხოლო სპეციალისტებს 45 წლის ჩათვლით. სამხედროები უზრუნველყოფილი იქნებიან ნატოს სტანდარტების უმაღლესი ხარისხის უნიფორმით, სამხედრო აღჭურვილობით, კვებით, უფასო სამედიცინო მომსახურებით, სოციალური და სამართლებრივი გარანტიებით. რიგითის მინიმალური ხელფასი შეადგენს 1530 ლარს, რაც იზრდება წოდების, თანამდებობისა და სამხედრო სტაჟის მიხედვით. პირველი კონტრაქტის დასრულების შემდეგ ერთჯერადი დანამატი 5000 ლარია, ხოლო მომდევნო კონტრაქტის დასრულების შემდეგ ორწლიანი კონტრაქტისას 3000 ლარი, 4წლიანი კონტრაქტისას 8000 ლარი. სამხედროებს საშუალება ექნებათ შეისწავლონ უცხო ენა, დაეუფლონ პროფესიას და კვალიფიკაცია აიმაღლონ საზღვარგარეთ სხვადასხვა კურსებზე. საბუთების მიღება იწარმოებს ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა 10 საათიდან 16 საათამდე. რეგისტრაცია შესაძლებელია ონლაინ ან შემდეგ ლოკაციებზე. TAM Management, ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 26900. თუ ამერიკიდან ავტომობილის შეძენა გაინტერესებს, ჩვენ შენი დახმარება შეგვიძლია. თუ როგორ? ამას ზუსტად ერთ წუთში მოგიყვეთ. შენ პირადი გაყიდვების მენეჯერი გეყოლება, რომელიც მოთხოვნის შესაბამისად აუქციონზე სასურველი ავტომობილის ვარიანტებს მოგიძიებს. მათ შორის არჩევნის გაკეთება კი შენ გევალვას, რაც ცირე დროს და ენერგიას მოიცავს. შერჩეული ავტომობილი აუქციონამდე რამდენიმე მნიშვნელოვან ეტაპს გადის. შესამოწმებლად ექსპერტთა დეპარტამენტში გადის. აქ მოწმდება მისი ისტორია, ვიზუალური მხარე და ყველა ის დეტალი, რაც ავტომობილის ვარგისიანობას განსაზღვრავს. შემოწმების წარმატებულად გავლის შემთხვევაში კომპანიას შეუძლია პასუხისმგებელი იყოს ორ ძირითად აგრეგატზე: ძრავზე და გადაცემათა კოლონზე. ტრანსპორტირება და საბანკო გადარიცხვები კი სრულად დაზღვეულია. ჩვენ უკვე გაქვს ინფორმაცია მანქანის ვარგისიანობასა და ფინანსურ დეტალებზე, როგორიც აუქციონის ფასნამატი, ტრანსპორტირების სრული ღირებულება და ასე შემდეგ. აუქციონის მიმდინარეობისას შეწყვეტების მენეჯერი გიკავშირდება. სრული შესაბამისად თანხას შენ განსაზღვრავ. რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან გაქვს რეკომენდაციები. თუ ავტომობილის ფასი სასრულო ნიშნულს გასცდა, გეტყვი, რომ ამერიკის აუქციონებზე ყოველწლიურად საშუალოდ 1.800.000 ავტომობილი იყიდება. ჩვენ კი შერჩევა და შემოწმება არ გვეზარებთ. წარმატებულად შეწყვეტის შემთხვევაში შენი ავტომობილის სწრაფ და უსაფრთხო ტრანსპორტირებას ლოგისტიკის დეპარტამენტი უზრუნველყოფს. მანამ, სანამ ავტომობილი ჩაგვარდება, ნებისმიერ კითხვაზე გაყიდვების შემდგომი დეპარტამენტი გიპასუხოს. დამატებით კითხვების შემთხვევაში დაგვიკავშირდი ან გვეწვი კოპარტო აუნდის ნებისმიერ ფილიალში. ენდი გამოცდილებას, დანარჩენზე კი ჩვენი გუნდი იზრუნებს. კავკასიის ავტოიმპორტი და შენი ავტომობილი აქ არის.
Matcon Systems, mraval profiluri sainjiniro kompania. Kada mamushaoebeli mrecolobisatvis, procesebis analizis, kontrolisa da optimizatsiis sakutari inovatsiuri tehnologiebi. Specifikatsiebis shesabamisi, optimaluri ghirebulebebis da garemoze minimaluri zemokmedebit tsarmoebuli produktsia. Matcon Systems, 45 tsalian gamotstilebaze daputsnebuli profesionalizmi da gamotstileba. Gamarjobalia Deida. Nahamdislia Deida. Gamarjoba Kalbatunulia. Nahamdis Kalbatunulia. Ase Urigo? Araris Urigoidea gamoiqeno specialurat shentvis shekmnili akhali servisi Aversisgan. Shiarchie, gaatare, gadaikhade Aversis tvit momsaqurebis aparatit. Strapat, martivat, komfortulat da Urigot. Araris Urigoidea. Teleradio kompaniya Georgian Times-i zarmogidgent. Shinagan sakmeta saministrosa da Georgian Times-is ertobliv proyekts. Arkivis utsnobi istoriebi. Khovel khuchabats 16 saatsa da 30 minutze Georgian Times-is etershi. Დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ტელეკომპანია Georgian Times გადაცემას დროული კითხვები ეკასახნია შულთან ერთად ძალიან საინტერესო დისკუსია გვაქვს ეთერში შეიძლება ითქვას რომ რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებების მქონე ადამიანები რაღაცა გადასარევი პრეცედენტია ჯანსაღის საუბრის ცოტნე კობერიძე ახალგაზრდა გირჩიმეტი თავისუფლების ახალგაზრდა პოლიტიკური აქტორი და ლიდერი მაია ორჯონიკიძე პუბლიცისტი მიხელ სააკაშვილის აქტიული კომაგი და მხარდაჭერი კი ასათიანი აღარც წარუადგენ მის რეგალიებს და სანდრო ბრეგაძე და ძალიან საინტერესო ადგილას გავჩერდით. Კარგით, აი მოდით გადავიდეთ თემაზე და ბატონი აკაკი და ბატონი ცოტნე, ეს არის მთავარი ბრალდება ხელისუფლების მისამართით, რომ ის აშკარა, აი ცოტნეც ავითარებდა ხო ამ ლაიტ მოტივს, რომ აშკარა ხაზი არის მისი პრორუსული. ხელისუფლება ამბობს, რომ სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილებებით მოქმედებს, არ აყვება ემოციას და განსხვავებული 30-წლიანი გამოცდილება აძლევს ამის ასე მოქცევის პრაგმატული პოლიტიკის გატარების აუცილებლობას. Რას ფიქრობთ თქვენ? Აი უკრაინა მეორე მსოფლიო გადანაშაულებს ერთი ტყვეაც არ მივეცით მათ. Თქვენი მოსაზრება? Ახლა ეგ უკრაინა ესე დღეში არა და გადანაშაულებს კი არა, ნუ ხო რასაც გინდა, იქ ხალხს ნიან და იჭერენ, ხო ხედავთ, ესე არისტოვიჩი, ნუ ღია რუსების აგენტია, ხო? Dado, heli, tavis kveqanas, tanamdebobaze ro iqo, ro chvenma raketsa tsina unda goiman da arvi Dnepri. Da moibodisha magazin. Ra moibodisha, gadadga da kidebevs tlikinebs, ro amomsese ver movigebto chveno. Dasagebia, kho vints ari. A khvaldaze kpodulia kits aghmutsdebian, chemi sitqo da imaxsore. Ar minde khlamas. Da bolo Zelenski, ra riskma gi. Ara, Zelenski sva teme ari, iks me. Ara, amis riskma, amis riskma ginad batsu. Zelenski a ekhlo garchemo ვინც შემოგეტენება ისინი ეგენი ყველანი ერთი წლის წინ წლინახევრის წინ იყვნენ იანუკოვიჩის და იმ პერიოდში პარტიის აქტივისტები ის ფრაქციის თავმჯდომარე არ მინდა ეხმაროს კაცო ის როგორც უნდათ რა მე მინდა ორი რამ თქვა ვერანი ვერსად ვერ ჩაგითრევ შენ თუ ჩათრევ არ გინდა თქვა და რომ უნდოდეს ვინმეს აი როგორ ჩამითრევს ეხლა ვინმე რამე რაღაც საზრახის საქმეში ან კარგ საქმეში ხე მაგაში მაგ პოსტულატში გეთახმები ხო არ მინდა და ამიტომ ეგ თემა საერთოდ არ მუშაობს რა ну чеми чатрева ундо значит чатрево ше винахар монаха ченчку арага ак шენი ქვეყანა არ არის ვერავინ ვერსად ვერ ჩაგვიცრებს თუ არ გვენდომება თუ გვენდომება და ჩვენ ნება იქნება და ესე უნდა იდგეს საკითხი მეორე პოლარიზაცია არის ეს ევროპის არის სრული სისულელე ეგ მოთხოვნ ამერიკას ისეთი პოლარიზაცია რო არ ყოფილოს სამოქალაქო ომის შემდეგ და შეუძლებელია პოლარიზაციის გარეშე პოლიტიკური ცხოვრება აბა როგორ იქნება ერთი პოლუსი წავას უყოლა და ერთ ქუაზე იქნება საბჭოეთი იყო და ჩინეთშიც კი აღარ არის ეგ ამბავი ეგრე ხალხი გამოვიდა სი ძინპინიო დაიძახეს და ეგრევე მოხსნეს კოვიდის შეზღუდვები ხო იქაც კი ამიტომ ეგეც ესეა ეხლა რა შეიძლება იმას მე არ ვიცი რა ფორმით მოხდება მე ვიცი ერთი რამე რომ ვიმეორებ არის საკითხი ჰუმანიტარული
Da tu amaze ikneba laparaki, amaze unda igos laparaki, tore rats ekheba prezidentebs, kho? Nu mai am axena Sarkozy, ik bevria Israelshi ar bevri shemtkhovashi na patimrobebis. I vitsi. Da patimrobebisat svatashuris. Kho, klelobis tu vitsit? Da magalit. Klelobis telobis. Klelobebis meti ra politika reget tamashia ra. Ara, civilizebul dasavlur kveqanashi imis mgarsi rats Saakashvilis tavs khdeba. Da misaqeli. Ara, eh, kho mara is kriminal, ama sakhmtsipo agaqotebia. Da sakhmtsipo mar gaaketa eka. Das meubnebi, sakhmtsipo mokla Kennedy? Nu Kennedy Rabat სახელმწიფო სახელით კლავს ივანიშვილი ჯიბის ხელისუფლება. იმედი მაქვს, შეთხანს ვიცოს კლედი და კენედის კლედობა ძალიან საინტერესო რამე აღმოჩნდება, როცა უღონ და კი, სააკაშვილმა მოკლა კენედის. აი ამაგას აღმოაჩენთ. ბოლოს მაგი დაასრულებენ ქოცე. თუ დამასრით ერთი წუთი. უკაცრავად. ნიქსონი ჩემთვის ძალიან პატივსაცემი ქოცე, რომელიც აქ ჩამოვიდა, მხარი დაგვიჭირა. Იცით მისი ამბავი, ხო, დიდი სკანდალი იყო, ის ძალიან საეჭვო სკანდალი იყო, მაგრამ ნუ მეტი და ამერიკას ჯანაშაული რა უნდა ჩაიდინო, ხო? Ну, мосменები амбави და როგორ მოხდა, შეიწყალა ფორდმა, რატო? იმიტომ რომ პრეზიდენტი იყო. Და სხვაშორის დიდი პრეზიდენტი იყო. ძალიან ნიქსონ 75-ში ვარ დაედო ჰელსინკის შეთანხმება, სადაც მე-6 პუნქტი თუ მე-7 იყო არ მახსოვს ადამიანის უფლებები, სუიას და მერაბს ისევე გააქრობდნენ, როგორც მანამდე აქრობდნენ ყველას. Და 16 წელიწადში დაიშალა საბჭო კავშირი. აი ნიქსონი. აი ნიქსონი. სხვა სხვა ყველაფერს თავი დავანება. Magram nu kide bevri sva rame iqo da magram vimeureb kho udidesi skandali iqo es Watergate-is sakme da Fordma sheiqala da Aravistan Aravishi amas ar gamouzoebia raime amba me kide vimeureb me rasats uqureb me ar minda chem kvanashi am satsudobis qureb ara ar minda chemi kvanana ara ar minda kho არც იმას მოაქვს, აი მეწოდება, არ მეწოდება, სააკაშვილზე მოაქვს და ომსაც შეეხება, ხო, თორე მას ვიმეორებ, იყოს ნორმალური სასამართლოს უმაგას ვიზახოთ, რომ მოვიდა ოცნება, თქვი, ეხლა აქ ანგარიშწორებების ისა, ეხლა მე გვეყოფა 92-13-ში იყო, განუკითხაობა. თუ ვინმეს რამე პრეტენზია გაქვთ სასამართლოში ჯერ კიდევ სააკაშვილის და ნაცების состаვია ამ სიტყვის მნიშვნელობით და დღესაც არის და თუ იმას რამე პრეტენზია გაქვთ, ხო? იმ ხალხთან უჩივლეთ რა სასამართლოში. თუ ყველას სააკაშვილი იქნება, მერაბიშვილი იქნება, ვინც იქნება, რიგით შემსრულებელიც რა, არ ეკისრება პასუხისმგებლობა. ახლა გვირგულიანზე, ხო, გვირგულიანი მართლა სააკაშვილის ბრალი არ არის, მას აქვს მორალური პასუხისმგებლობა შეწყალებას. ნამდვილად აქვს. Უფლება შეწყალების ჰქონდა ეს დანაშაული. მაგრამ იურიდიული არა. იურიდიული არანაირი, მაგრამ მორალური პასუხისმგებლობა და მე ვფიქრობ ის ამას გრძნობდა და გრძნობს კიდეც. ეს მას უნდა განეხორციელებინა უბრალოდ და მაშინ ეს საკითხები მოიხსნა. მოკლედ, ახლა ამის ძიება კიდე ცალკე გადაცემის თემაა და რეზუმე რა გაქვთ? რეზუმე. მე ვფიქრობ, რომ საკითხი არის ჰუმანიტარულად მისადგომი. რა შეიძლება? ხელისუფლების პოზიციონირება უკრაინასთან მიმართებით. უკრაინასთან მიმართებით. მე ვთვლი, რომ სწორი იყო. Story იყო რომ აქტიურად არჩაებდნენ თქვათ აი ხა სამხედრო დახმარების მაგრამ რაც გააკეთეს იმის თქმასაც კი ვერ ბედავენ დახმარების და მართლა ჩდება ის ეჭები რომ ვიღაცის ეშინიათ ეთყობა იქნება არ გაღიზიანების პოლიტიკა იცი რა არ გაღიზიანების პოლიტიკა გაგონება არ მეტა ამ სიტყვის გაღიზიანებულია ეს უკვე 200 წელია გაღიზიანებულია იმას არ შველის არაფერი და პუტინის ბრალი კი არ არის, მოდი მაშინ არ მინდა ხოლმე ხალხზე ლაპარაკი. ხადია პუტინი და ელცინი იყო იქამდე. იმ ხალხის ბრალია. ხალხის ბრალი. იმას არიზამდა გამორიცხო. და თუ აფხაზი რომ ელცინის დროს მოხდა. ხო, მაგრამ ღიათ არა. ხო, ნახო ნახე რომ. ღიათ არა. არასოდეს. თავის ჯარით ის იმას არიზამდა. ხო და ნუ რა მნიშვნელობა აქვს ფაქტი? შედეგისთვის აქვს და ცნობდა ტერიტორიულ კლიმატს. არა, ნუ ეხა ჩვეულებრივი ისიც ისეთი იმპერიალისტი. ნუ ხო. უკაცრავად. კარგი, არა, ერთი წუთი. ხო და უკრაინას. რაც გაგიკეთებია, თქვი რა პრობლემა იყო ვიზების დაწესება რუსებზე. აი რა პრობლემა იყო, ჩვენ დაწესებული გვაქვს მათგან, დაწესება. რა პრობლემა იყო მათი ოლიგარქების სანქცირება. რა, აქ უდგას იახტა ფრიდმანს თუ რომელიმე ეს? გამოაცხადე შეკაი კაცო. რა პრობლემაა სიტყვიერი ხშირი მხარდაჭერა? Ну, пасухи ხო თქვენც იცით. კარგი. არა, იცი რა, რო არ ვიცი, ამიტომ არა. კარგი. თუ შეიძლება ხეთ. ეს ეჭები რა ხდება? დიალოგის რეჟიმი ვამბობთ და. Ну, უკვირთ მე ხელისუფლებას, რომ ეს ეჭები ჩდება, ხო? აბა რა. თორე არც მე არა, ხო? კარგი, თემა სხვა სტუმარი უნდა შემოვიყვანო ხაზზე და აფხაზეთში და ცხინვალში რა, ისე ერთი ისე ერთი. სად ჩვენ ისე ერთი იქ უკვე. გვეყოფა.
და სხვანაირად მოხდება ეგ ამბავი საფხაზეთი და ცხინვალი, აქ ახლა მაგის თემა არ არის. კეთილი. კარგით. სტუმარი ყავს ხაზე, მამუკა გიორგაძე, სახალხო პარტიის ლიდერი, ჩაგვერთვება. ბატონ მამუკა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. Თემა რომელიც დღევანდელი გადაცემის გესმით ჩემი ხმა. ჩემი ხმა, მესმით და მინდავი საგებლო შემთხვევითა გინეობა მოგილოცოთ და მივესალმოთ სტუმრებს და მეფა მილანინოს მადლი და წალობი დაგვიფაროს ამ გასაცდელი ჟამს. ბატონ მამუკა, ხელისუფლების პოლიტიკა უკრაინასთან მიმართებაში, ხელისუფლება მიიჩნევს, რომ რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე მისი პოლიტიკა არის პრაგმატული, სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, ისედაც ოკუპაციის რეჟიმში მყოფ რუსეთს პირდაპირ ხახაში არ უვარდებიან და სწორ სახელმწიფოებრივ ნაბიჯებს დგამენ. უკრაინის ოფიციოზი აკრიტიკებს საქართველოს ხელისუფლებას და ჩვენი ოპოზიციაც ამბობს, რომ პრორუსულია ეს ხელისუფლება. აი თქვენი მოსაზრება თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი ეს პირველი კითხვა იქნება თქვენი მისამართით. დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა მიგვაჩნია, რომ საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებაში არ არის სწორი. მაშინ, როდესაც ჩვენს თვალწინ სოფლიო კონფიგურაცია იცვლება. მაშინ, როდესაც დამთავრდა უდიდესი ეპოქა, რომელიც მეორე სოფლიო ომის წესრიგზე ჩამოყალიბდა და ახლა იქმნება ახალი. აი ჩვენ დღეს ფაქტობრივად ჩირგვებში ვზივართ და არაფერს არ ვაკეთებთ იმისათვის, რომ ქართული სახელმწიფო იმ ახალ კონფიგურაციაში ცოტა უკეთესად ჩაჯდეს. ჩვენ გვახსოვს პირველი მსოფლიო ომის შემდგომ ლიდერთა აქტიურობამ, როგორ შეცვალა დაშლილი იმპერიის საფუძველზე სხვადასხვა ქვეყნის, თუნდაც ტერიტორია ავიღოთ, ვიღაცა მოიგო, ვიღაცა წააგო, იმიტომ რომ ლიდერები ვერ აღმოჩნდა სათანადო სიმაღლეზე. ვიღაცა საერთოდ წაიშალა პოლიტიკური რადარებიდან. აი ახლა მიდის სხვა პროცესი. აი ამ პროცესთან მიმართებაში რო არაკეთებს საქართველოს ხელისუფლება არაფერს, ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. უნდა ვიმსჯელოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ცვლილებების დროს რაი სად იქნება ჩვენი ადგილი. აი დღეს თუნდაც საუბრობ პროდასავლური, პრორუსული, აი ჩინეთმაც კი, რომელიც აშკარად ყველასგან არის აღიარებული როგორც ერთ-ერთი საპირწონე, მანაც კი შეცვალა თავისი სტრატეგია, რაც გამოიხატება არა სიტყვებში მხოლოდ, არამედ ქმედებებში. თუნდაც ანტიდასავლური საგარეო საქმეთა მინისტრი შეცვალა და დანიშნა მის ადგილას ჩინეთის ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელსაც აქვს მჭიდრო პირადი კონტაქტები ამერიკელ პოლიტიკოსებთან და რომელიც არის იმ თეორიის მომხრე, რომ დღეს მსოფლიოს ბედზე ორი სახელმწიფოა პასუხისმგებელი, ამერიკა და ჩინეთი, და მოდის თავაზობს ამერიკას განვიხილოს რუსეთი როგორც მონაწილე რეგიონულ დონეზე სახელმწიფო. რა თქმა უნდა, მას აქვს ჯერ კიდე იმის შესაძლებლობა, რომ სადღაც წერტილოვანი შეიძლება ძალიან. ბატონ მამუკა, შორს წაგვიყვანს ეს დიდი გეოპოლიტიკა. მეტი რა გააკეთოს ხელისუფლებამ? შეიტანა კანდიდატის სტატუსზე განაცხადი, დაიწყო 12 პუნქტიან სარეკომენდაციო ნაწილზე მუშაობა, აგერ ევროსაბჭოს რეზოლუცია რეფორმების თვალსაზრისით, ყველა საერთაშორისო აქტში რუსეთის წინააღმდეგ გამოვიდა, მხარი დაუჭირა ევროპას. მეტი რას ითხოვთ? ანუ აი მუდმივი გამოცდილება ამ რიტორიკის, მოდით მე სხვანაირად, როგორც ხვათაობის შვილი დაგისვავთ კითხვას, მუდმივად იძლეოდა ყოველ აწელიწადში ომს. იქნება ეს პოლიტიკა უფრო ამართლებს იმ რეგიონალური გადაწყვეტილებით, რაშიც ჩვენ ვიმყოფებით? არის ახლა ამ კითხვასაც აქვს ლეგიტიმაციის საფუძველი, ხო? ლეგიტიმური უფლება დაისვას. აი სოფლიო პოლიტიკურმა აზროვნებმა, მათ შორის ქართულმა პოლიტიკურმა აზროვნებამ, ამის პასუხები დიდი ხანია შეიმუშავა. აქ რიტორიკაში არ არის საუბარი, აქ არის საუბარი სახელმწიფოს ინსტიტუციონალურ მშენებლობაში. როდესაც რუსებმა კოსმოსში გაუშვეს რაკეტა, კენედი მთავრობა შეკრიბა და განათლების სისტემის რეფორმაზე დაიწყო საუბარი. აქ არის პრობლემა. ამიტომ რიტორიკაში კი არ არის პრობლემა. ჩვენ 30 წლის განმავლობაში ვერ მოვახერხეთ ვერცერთი ინსტიტუტის კაცრად ფუნქციონირებადი ინსტიტუტის შექმნა. რუსეთი და ვინმე გვიშლის ხელს, რომ თვითმმართველობა ჰქონდეს ქვეყანაში? ვინ გიშლის ხელს, რომ ჩავატაროთ ნორმალური არჩევნები? ვინ გიშლის ხელს, რომ ნორმალური სასამართლო ჰქონდეს, რომ მედია პოლიტიკური პოლარიზმი იყოს ქვეყანაში? ვინ გიშლის ხელს, რომ ასეთი პოლარიზება არ იყოს?
Anu sakme rashi aris, sakme aris imashi ro chven ritorikaze, sitqvebze, verbalur natraze upro amakhvilot quralqebas vidre sakmeze. Ai rotsats sakmes rat shekheba, ai konkretulad dagisvobt mashin. Sakmea gadasatsqveti khelisuflebas Mikhail Saakashvilis keisi. Evropelebi gveubnebian rom unda gaushvat humanitaruli miznit, nu europarlamentarebis natsili, ratkma unda. Oțneba, bobsul meu, anun se va srule, sac mit varc, anun dam cueli, da, concretul daneșa ulebe, mizgili, ak sa sam martos, rogori sa sam martos, ce engua, ca ai aset sa sam martos, unda ga ușoas, heli supleba. Ai, nu e da va dimisa. Rom, albat, men, am de la dar nu e cu tine, sac așuili, am hardace, da, scurse matki vas, rogos politicos, ara damagere belia, ce am pus pe lei sa sam martos. Ara damagere belia. Ari procedurul დარღვევებით. Anu, telim, soplio, ეთანხმებული არო პროცედურებს დემოკრატიაში უდიდესი მნიშვნელობა აქვს. Procedurul დარღვევებით არის, რომელიც აჩენს გაცდას, რომ ეს სასამართლო არის პოლიტიკურად მიკერძოებული. Შემდეგ მეორე მომენტი. Რასაც სიტყვით ლაპარაკობს ხელისუფლება, ის სასამართლო პროცესებზე არ აისახება. Როცა ჩვენ საუბრობთ ძალიან ბევრ ამას და მათ შორის მეც მაქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით თუ როგორ წარიმართა 2008 წლის ომი, როგორ იყო სხვა საკითხები, ის დარბევის თემები, პოლიტიკური ინფრასტრუქტურის ხელოვნური ნგრევა. Ამაზე კი არ არის საუბარი. Არამედ საუბარია ისე თემებზე, რომელიც ცივილიზებული სამყაროსთვის და როგორიცაც ჩვენთვისაც გაუგებარია. Შემდეგ მეორე მომენტი, ჯანმრთელობის თემა. Acela rogor și eleba, uzda merte sau cuneși, vinme, cihe și țave vis mocreicos. Vinme, toveb de sundat, imis ganstas, ruat politicul angaristore basac, adgili. Aniseti sa samarlo șecmeni, romelic ecveps mosnis, anda moicheci ise, romelic kvekana și ganuhta situația, da jansa politicul procesem zaudem satavis. Ჩვენ მემეკნება პირადად განსა რომ ეს ყველაფერი ხელოვნურად არის. Რომ ჩვენ ამ საკითხებზე ვილაპარაკოთ, რაგნაუკაში რაღაც სააკაშვილი ავად როგორ უნდა გავცეთ მე პასუხი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე? Ვერ გავცეთ, ამიტომ აზრი არა აქვს ჩემთან ამ საუბარს, მაგრამ ის კი ნამდვილად ვიცი, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ტემპერატურა აიწიოს იქ, სადაც ასაწევი არ არის. Რომ მოსახლეობის განწყობები იყოს ისეთი ნიჰილისტური, რომ ხელი ჩაიქნიოს ყველაფერზე, რომ გადავნაწილდეთ ორ ნაწილად, მკვლელებად და დამნაშავის დამცველებად, და ეს მიგვაჩნია პოლიტიკა და ეს არ არის პოლიტიკა. Აქედან გამომდინარე, ამას ყველაფერს ხელისუფლება, აი ამ თამაშს ხელისუფლება გვთამაშობს. Ჩვენი ამოცანაა ყველასი, რომ ამ თამაში არ აუყვეთ, გადავიყვანოთ რეალურ პოლიტიკურ ცხოვრებაში და იქნებ როგორმე მოახერხოთ რომ მივხედოთ ჩვენ ქვეყანას. Მადლობა. Ძალიან დიდი მადლობა მამუკა გიორგაძე, სახალხო პარტიის ლიდერი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. Ახლა მინდა გადავიდე ცოტნე კობერიძესთან, შემდეგ სანდრო ბრეგაძესთან, ხელისუფლების პოზიციონირება და ბოლოს დაბრუნდები რა თქმა უნდა მაია შენთანაც უკრაინასთან მიმართებაში. Იმიტომ რომ ბევრი დრო წაიღეთ დებატებში ყველასთან იყავი, ასე რომ ქრონომეტრაჟი ზუსტად მინდა რომ იყოს. დევიყო დაჩაგრული. Ar ხარ დაჩაგრული. Ვთქვათ ანტიდასალურ ამ დავიწყებ კიდევ უფრო გამოსარჩევი ანტიდასალურთან ერთად ანტიამერიკული უშუალოდ აი კონკრეტულად ანტიამერიკული საქართველოს თემას რიტორიკა თუ იქამდე ელჩი დიდი ხანი არ ინიშნებოდა და როცა დაინიშნა შემდეგ გრავი ამერიკიდან გვითხეს უკვე რომ ჩვენ ელჩი შეეშვით და ესე ნუ ესაუბრებით და ძალიან მიუაჩვიეთ საელჩოს ჩვენ კრიტიკას და ზოგადად უკვე მიღებული ამბავია რომ აი კი რუსეთი ცუდია მაგრამ არც ამერიკა არის უკეთესი ეს არის მათი ბოტების აი პოზიტივის და იმედის თავი ნარატივი ანუ დასავლეთთან ერთად უფრო აი ამერიკის როლი არის აქ მნიშვნელოვანი და მისი კრიტიკა ხარ რაც შეიძლება ხო უკრაინას არ უცი მინიმუმ კახი კალაძე სულ ხა საკრებულოში ვარ და მერია და კიევთან ახლო ურთიერთობა ხო როგორც აი სხვა ქვეყნის დედაქალაქის მერები ჩადიან ხომ და მას ასხივებენ უბრალოდ რა ნუ კი ბერს ვერაფერს ვერ იზავს და ხი კი არ მჯერა რომ მართლა ხა ქართულოც მარო მოინდომოს უკრაინე გომს მოიგეს და მართლა სასწაულების გამკეთებლები არის ხო იყო პარლამენტის თავმჯდომარე ეგეც რამდენი ქვეყნის მერე იყო ზუსტად ჩავიდა სანამ იქიდან ძალიან კაფეოთ არ გითხრეს სათხა რატო არ ხართო მაგრამ ეგე ომი მიმდინარეობს დღესაც და ბევრი რამე შეიძლება გამოამჟღონ თუ აქ ხალხს აქ მაგის დეფიციტი და თუ აქ ხალხი აქციებს აკეთებს და აქ ჰუმანიტარული აქციები და ამას ახერხებს რომ ზელენსკი ჩაერთოს და აქ დიალოგი და ამ
გამოყაროს ხალხთან და მან გამოყოს ხელისუფლება და ხალხი. ესე იგი ამის დეფიციტი დადგა. ხო რატო დაჭირდა იმ პრეზიდენტს, რომელიც ახლა ომშია, მოახერხა გამოყოდრო და აქ გითხრა ეგ რომ შეხედეთ რომ ხალხი უფრო მეტად გამოხატავს ჩვენ და მეღაც მეგობრულ ჯეს, როცა ჩვენ სასწაულები არ უკეთებია ხალხს, ვიდრე მთავრობა. ეს არსებობს, ეს შიმშილი და ეს არის ჩემი აშკარა. და ზოგადად რიტორიკაც საწავიდე შორს აგერ დღეს საკრებულოს ხდომაზე, ლადო ბოჟაძე რომელიც ახშირის სტუმარია, ჩემ ამ ბრალდებებზე მკაფიოდ გვით რა ხო კი უნდა თომში ჩართრევა როგორც 2008 წლის ომში ჩაგვითრიესო ის რომ ხა ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის ოპოზიცია ძალიან აბაიბურებ ხოლმე მათ შორის ჩვენ საკუთარ ომს რომელიც ასევე ამ რუსული ნარატივის ნაწილია რომ ჩვენ რომ არ მოგწევიყავით ეგრე რუსეთ მოკლედ რუსეთთან შეიძლება ისეთი ქცევა მოიფიქრო რომ ისინი შენთან არ შემოვიდნენ და იყო კითხვები ხო 2008 წელსთან აბატალიანი შეიძლება უკეთესად მოგწევიყო ხელისუფლება ნუ არის მაგრამ ჩემი აზრით ამ ქვეყნის ისტორიაში თუ ჩავიხედავთ ერთ რამეს მიხვდებით რომ ამ ქვეყნის მიღმათაც რუსეთს არ ჭირდება ხოლმე შენგან რაიმე განსაკუთრებული ქცევები რომ ან გადაწყვეტე შენ მოიდეს ან არ შემოიდეს ჩვენ ბევრი რამე გვაქვს ნაცადი რუსეთთან მიმართებაში ბევრი ძალიან ხაგერხა ირეკლე მეორეს გადაწყვეტილებაზე მიდის თელი ამჯელობა ჩხუბი და ლევან ბერძენიშვილს დაძდებენ ხო ანუ ხო ყველანაირი რაღაცა ცადა ამ ქვეყანამ ხა ვიღაცამ როგორ რა მოტივით კაცმა არის მაგრამ ყველანაირი რაღაცა ცადეთ ჩვენზე მეგობრული ქვეყანა არ ვიცი მე არ მინახავს მაგრამ ფაქტია ვარ დღეს ოკუპირებული ის რომ ჩვენ რაღაცად ვერ ვიქცევით კარგად მაგიტომ შემოვიდა რუსეთი ეს არის ჩემი რუსული ნარატივის ნაწილი ეს არ მომწონს მე თან ხვდები რომ ამას თვითონაც ხვდები აი რომ მოર્ჩება ის ხომ არა დარბაზში ხო იმას კი არ საუბრობენ პალეჯი რო შეხვდები ამ ხალხს ეზოში მაგრამ აქ თვითონ აქ ეს გაცხადებულად საჯაროდ ეს უნდა ილაპარაკონ იმიტომ რომ ეს ახლა ესე არის დასაკრებია ცოტა სანდრო შენი პოზიციონირება ამ საკითხზე ხელისუფლება გონივრულად იქცევა თუ არა არსებულ მოცემულობაში პოლიტიკური ნაბიჯები არის თუ არა მშვიდობაზე ორიენტირებული აი ცოტნეს არგუმენტები 2008 წლის ომი და კითხვის ნიშნები პირველ რიგში უნდა აღნიშნოს ერთი რამ რომ რა თქმა უნდა გური აზრი არ არის იმაზე რომ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღდგეს ისე როგორც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღდგეს და სხვადასხვა ყველა დარღვეული ტერიტორიული მთლიანობა უნდა აღდგეს რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ მოხდა და რომელიც რა თქმა უნდა მთავარი ლომის სრული მიუძღვის რუსეთს მაშინდელი ელცინის გორბაჩოვის თუ ეხლანდელ რუსეთს ამას მნიშვნელობა არ აქვს რუსეთს და საერთოდ ძალიან კარგი იქნებოდა თუ დაუბრუნდებით იმ საზღვრებს რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლის დროს იყო და ჩვენთვისაც კარგი იქნებოდა იმ სხვა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებისთვის რომლებიც მაშინ საბჭოთა კავშირში არსებობდნენ. მაგრამ არის მეორე საკითხი და ეხლა მე აგაგის ჩემს უფროს მეგობარს ბევრი რამ შეიძლება განსაკუთრებით ამას შევეთანხმები რომ თვითონ უკრაინის ხელისუფლებაში რაღაც ცუდ გაურკვევლობას ხედავ ეხლა აი ბატონი არესტოვიჩი რომელიც გუშინ ვარსკვლავი იყო უკრაინის ხელისუფლების დღეს მართლაც იგივე უკრაინის ხელისუფლების მიერ მოღალატედ არის შერაცხული არახა მე ასგან ხო ხო აი იმი ვიდეო რა ეკამდე თუ ეგროდინელი არ ხამისგან ხო და უკვე შერაცხული არა მარტო თქვა ცოლებრივი პარლამენტარების მიერ არამედ იმ ადამიანებს რომელიც უკრაინის უშუალოდ უკრაინის ხელისუფლებას წარმოადგენენ ეხა იმ ქალაქების მერების იმ რეგიონის ხელმძღვანელების და პრეზიდენტის ადმინისტრაციის მაღალჩინოსნების მიერ. მე ვფიქრობ რომ ხშირ შემთხვევაში ყო პირველ რიგში ვიტყვი რომ მე არ მინდა ბევრი რამე არ მომწონს ამ ხელისუფლებას და ერთ რამეს ვიტყვი. ამ ხელისუფლებას მართლაც შეიძლება აქტივში ჩაუთვალოთ ის რომ ამ ქვეყანაში საომარი მოქმედებები არ არის. მე ხა ვერ ვიტყვი რომ ეს კონკრეტულად იმის დამსახურება თუ ამის დამსახურება, მაგრამ ერთ რამეში მაგალითად დარწმუნებული ვარ რომ სხვა პოლიტიკური ძალა და წინა ხელისუფლება მაგალითად რომ ყოფილიყო დღეს ხელისუფლების სათავეში, ჩვენ აუცილებლად საომარი მოქმედებები გვექნებოდა. არამარტო თბილისის ქუჩებში, არამედ საქართველოს სხვადასხვა ქალაქების ქუჩებში. ღმერთმა ქნას რომ ვწდებოდი ამაში, მაგრამ მე ამაში ღმადა ვარ დარწმუნებული. რა თქმა უნდა, დადებითი ფაქტორი არის, რომ ქვეყანაში ომი არ არის. რა თქმა უნდა, ომი რადგან არ არის, რაღაც გარკვეული ჩინსულები რაღაც საკითხებში არის. მაგრამ აქ არის ერთი საკითხი აუცილებლად განსახილველი და აუცილებლად ჩამოსაყალიბებელი. მიუხედავად იმისა, რომ ომში არის, აი თუნდაც ბატონი არახამია, მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენები ვინც არიან, ომში არიან, მიუხედავად იმისა, რომ იმ ომში მას თანაუგზნობს საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი თუ აბსოლუტური უმრავლესობა, ხომ? ჩემთვის მაგალითად ამაზრზენია აი ბატონი არახამიას განცხადებები. ისე როგორც არესტოვიჩის განცხადებები იყო ამაზრზენი და
Arestovici, dres, uga seriozul, kitkus nișani, aris, da, uberi, am kitsepsu, misiho, huset, pe sam sa urabi, agenti, hom, amas, ucrainele, meiaci, meda, aga, chiar am avut, amas, amas, am avut, ai, radas, umbralo sobice, urabi, da, guvernator, urabi, da, ce-mi dec, da, ce-mi dec, tura. Nu sunt pe dui, ai, ce-mi tarie, tori, ai, da, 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 ucrainezi, Helisul Leo, Argawa i Givev, Dertman, Isa Rogor, mi-a ucrainezi la Ustorom, metat ca ce mi-a Helisul Leo, Argawa i Givev, și tot, ca un scodovit, s-a gândit, bei urame și Dertman, Tizgan. Acum, da, am dinare, ce e în Ratkma, unda, ce e în Gorci, unda, ce e în Erunul, interese bis, Tatsui Sadara Jose, Magra. Ratkma, unda, este Erunul, interese bis, ce e în Arunda, im s-a gândit, a se eu scoac, că nici mama e blobaz. Mitumete ziseti cu acanis maunulos, romelis meoro cu acanis chagraus, dar romelis meoro cu acanis teritoriul s-a ocupat de sute de ani. Cine e tira mea? Răgaz vii ca să mai picrosi să sacrificiulis odcuat răgaz să amem mai rap. Oria să zroate el. Talia nu ciurda să cartolos, chiar și sublevas roți să zroate să agresia muhta să cartolos. Com? Talia nu ciurda. Com? Era zneli aris mantla zgla. Ucraina ormuzat milioane ani. Cu acanis arita imi teritoriul. Era aș 3 milioane nașevori ani. Indeni taruie caut mai. Opicelo 3 milioane nașevori cartoli. Românca dar cei iar când băcând ara pe liar când auzeu agmoșu tam general Borisovic. Mi-a dat vicinul tam Borisovic general. Da vicin. Da. Pite candropia. Iar de mine iar are. Ai marșla de unde general Borisovic. Pite candropia. Ce am tăiat? În acel dale ori litra nașevori ara. Marșla de unde este? Pite candropia. Da mine. Am pite candropia. Cine așa? Rom dat gebi. Nelia. 3 milioane nașevori. Și eu oricum mai erma. Ibzolo. Magram. Iuheva. Damisa. Sakartvelos. Mașin. Arutkhovia. Ucrainistuis. Rom, șeni, șeregulul, jarebi, gaumic, zau, nacile, gaumic, da, guicirda. Da, șeregulul, ucrainele, da, hmareba, șeregulul, da, hmareba, serios, da, hmareba, da, pe urameși. Madam, armii lui Martia, arti mașini de rheli sublevas armii lui Martia, matus rom, kinda, tu ara, modida, șenehla, ce-mi tare, ce-am modida, jarebi, gaumoși, da, ectat, vibzol, da, ce-mi cocane, tu ingreva, șeni cocane, da, ingres, imitorom, ce-mi cocane, sikit, coacoaze, ardar, ce-mi lau. Da, hmareba, digiu, are batoni, are hamies poziție. Vero, mi-e pati ce behom, ce e hat, au ghicit Iulia, Timoshenko, i-au copiat Dubai și, hoela de zuira de grebul, pleaze, tu, racu, e beach, cartul ăsta m-a uitat, da? Ho, i-au copiat Ik, da, Ertoba. E ca, mi-e mas chiar rutul Iulia, Timoshenko, da, mi-e zuira, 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 deputate, mi-e sat, aule, mi-e amaci, tu lindeba, ragat, ragat, se. Arzala, Zelenski, mi-e spate, e decretul gamosca. Ho, Zelenski, se va ucia, decretul gamosca, mi-e rom, ucoi, ce ați acolo, da, s-o neblato. Tauși, unul se va tarobi, se va ucia, amitom. Ce roguri, armă, ugit, hoia, ucrainele, mi-e spate, ghinetoare, e clar, iar ea e de țamă de ruse, ce-o mi da ucheto. Iseve, ce ați un muhtos, nu rami, ruse, ce-o mi da ucheto, magra. Tu ce vin me șiam ce ne usimas? Da, deci ele par agat la gata, jugat, jugam ce ne udorom. I gata, i ca ciumat, mi dis da, i grusep, agat, i hmare ban, agat, i se trame, agat, i se ratka, ma unda. Acoriaz riara. Nu ne lauri de șehta, FSB general. Este arvit. Arvit. Ai, zalean, tot ca o tomă, ai, arvit, jera, ziara. Arvit. Eha, vid cu aes. Ești cu a imediat mi-a luat românii, cartul lui Trimis, care lui Nazili, oho? Da, românii s-a zalat acolo, te-ai zis, le-ți zis, dar nu ne vrut, când ai zis, tu ce am copdit, an original. Ara, im zis, tu ce mi le-ai ceva am copdit. Da, am zis, am zis, da, ugeru, zis, da, da, mi-a zis. Ce are oar? Are oar, batoni, gomele, oricum, aducati. Ara, titlul meu, ne-ai zis, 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 Sandro, Băi, cum ești chimali? Ce ai bari? Băi, rusa bici, codori, imi stiu, apăsă bici. Chimali, ce ai bari? Are, are. Michel, să apăsă bici. Ai codori, ce ai bari? Băi, apăsă bici. Cu a
რუსები ვთქო. ხო არ ვამბობ ამას. აი რა ვამბობ? ძალიანები, იმიტომ არის რომ ამას დაიჯეროთ და ისე უნდა დაიჯეროთ ეს რომ არ არის ესე რომ ვიღაცა ხდება თუ შეხვედრა უნდა ქალბატონო მაია. აი მე დაგაგმივიცით ეგამები. ისეთ ადგილას და ისე. ვერ გავიგეთ. 100 წლის განმავლობაში კაცეშვილი ვერ გაიგეს და ძალიან კარგად ვიცი ვინ ვის სად ხდება, როგორ ხდება 90-იანი წლებიდან დაწყებული. გეონდეს მე დამფარებული. ქალბატონო მაია. ორი წუთი გა. აი მე ზღარი მე მომიზე. ო მაგრამ თქვენ უყურებთ. მე თვითონ კითხავს მითხრი. არა. ქალბატონ მაია, თქვენ ქონდათ თავიდან, მერეც ქონდათ თავისუფალი სიტყვა და ყველა დისპუტში ერთვებოდით აბსოლუტურად ქონდეს სიტყვის გარდა. სიტყვის. ხომ არა თქვენ ეს პოზიციებს უკვე აფიქსირებდით და ხომ რა ერთო ჩემო თუ გნება საერთოდ არ ვიტყვი. ყველაზე აქტიურია. ეკა შეიძლება არაფერი წკიმწერ. შეიძლება მაგინებენ ალბათ როგორც თქვენ კედელზე უყართ ხოლმე, მაგრამ ჩემზე ეს არ მოქმედებს 12 წელია. კოცები მაგინებდნენ, ეხლა ნაცკოცები მემატა. კარგით, ქაბატონ მაია. მე მაგის არასოდეს მშვიდობია. როდესაც საჯარო სიმუნიტეტი გამოდიხარ უკვე იმიტომ რომ თავარია რომ ჩემ სიმსიტან მოსალი ვარ. რაზე მოსაზრება? ანუ რა? შემაჯამებელი. პოზიციონირება რუსეთ. შემაჯამებელი. ბატონო ბატონო. ხელისუფლების პოზიციონირება რუსეთ უკრაინის ოლთა რაზეც მსჯელობდნენ ესენ. ხელისუფლების ხელისუფლებას არავითარი პოზიციონირება არ გააჩნია. ეს ხელისუფლება თუ შეიძლება მას დაერქვას ხელისუფლება, იმიტომ რომ 2016 წლიდან მოყოლებული ბიძინა ივანიშვილის ყველა სახის არჩევნები ჰქონდა გაყალბებული. 2016 საპარლამენტო, 2018 საპრეზიდენტო გაგეხსონებათ ივანიშვილის და კალაძის პორტრეტები იყო ზურაბიშვილის მაგივრად. ეგეთი რამე ალბათ სოფლიოში არ მოხდარა არცად. 2000 მე ადგილობრივი 20 წლის საპარლამენტო და ბოლოს 21 წლის ადგილობრივი ასე რომ ხელისუფლება არის არალეგიტიმური და არა იმიტომ რომ მე ვამბობ ამას, არამედ იმიტომ რომ ეს არის გაყალბებული არჩევნები არის, ხმები არის მოპარული და ამდენად ხელისუფლებას ყოველთვის ვახსენებ 2016 წლიდან ჭყალებში. ეს არის ერთი ხელისუფალი ყავს ამ ქვეყანას, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. კარგად მე 92 წლიდან არის ამ ინდენი ვარაკე სანდო აი უბრალოდ აღარ ჩამი. აი ძალიან გთხოვ რა, ხო გაცადე არა, მაცადე თუ შეიძლება. თუმცა სააკაშვილზე ხო ხო რაღაცა პატარა. ბატონო, კი ბატონო. შეიძლება მე ორი წუთი დაკო ქალი მეუბნება და ხა. ამ მომენტში მაწყვეტინე ფაზო. ხო და რას ვამბობდი რომ არჩევნები გაყალბებული. რა აღარ მიტყვი რა, ჯობია რა. არჩევნები ღდიახ ხელისუფლება რომელიც არჩევნებს აყალიბებს, ის არის დამნაშავე. ის არის დამნაშავე სახელმწიფოს წინაშე, ხალხის წინაშე და ამიტომ ეს ხელისუფლება არის არალეგიტიმური. არალეგიტიმურ ხელისუფლებას აქვს არალეგიტიმური ჯიბის სასამართლო. ჯიბის ყველა ინსტიტუცია ჩაიდო ჯიბეში, დარჩა რამდენიმე ოპოზიციური არხი და არასამთავრობოები. იმათაც მიწაშიდებს ამ ოპოზიციურ არხებს ებრძვის და რეალურად ხალხს არაფერი აღარ დარჩა გარდა იმისა, რომ ეს იგი ან ემიგრაციაში წავიდეს და ან აქ იბრძოლოს, მაგრამ აქ რო იბრძოლოს დასაყდენი უნდა ქონდეს და ჩვენი დასაყდენი ყოველ შემთხვევაში გვეგულებოდა დასაყდენად, ეს იყო ჩემი შეხედულების ადამიანებს გულისხმობთ, ხადია თქვენ რო არ გულისხმობთ, ხადია, ხო? ეს იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. და 2016 წლიდან ამ მოძრაობას სამწუხაროდ ძალიან დიდი პრობლემები შეექმნა და ხელისუფლების მხრიდან და ხელისუფლებამ ჭყალებში, მოდი ვთქვა, პირდაპირ ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა არამხოლოდ ეს იგი რაც გააკეთა და როგორც რა ინსტიტუციები ჩაიგდო, ფაქტიურად ინსტიტუციები აღარ დატოვა, სასამართლო დაწყებული არამედ ოპოზიციის და კერძოდ ნაციონალური მოძრაობა ძიწილად აქცია ნაციონალურ უძრაობად. რა პროცესებიც ახლა მიდის, ეს არის ჩემი აზრით ძალიან გამაჯანსაღებელი პროცესები. ეს არის ერთადერთი პარტია დღეს, რომელმაც შიდა დემოკრატიული პროცესების თემა გახადა აქტუალური და ეს უკვე თავის თავად კარგი იმიტომ რომ დაეთანხმებით. ბოდიში, რომ ძალიან ბევრი ხა თქვენ შემოგვიხარ ჩემთან, არა, თქვენ შეგიძლიათ წუწი და არ თქვა და ჩვეულებრივ ნორმალურ დემოკრატიებში ერთმანეთს ყველაფერსაც უხსენებენ. ჭუჭყი არის უკაცრავად თქვენ საძინებელში რომ შეძრება ვინმე და პირად ცხოვრების იმას რომ გადაიღებს და მაშინ უოტერგეიტის სკანდალი ჭუჭყია, ხო? იმიტომ რომ გამოუმზეურეს ნიქსონს. ხო და ეხლა ძალიან გთხოვთ, იმ ორ წუთში თუ სამ წუთში მაწელებ თუ შეიძლება თმა. საქართველოს არის გზაჯვარედინზე. აღარ მაქვს მე დრო იმისი რომ განვარცხო ჩემი აზრი გასაგებია და ამიტომ ვიტყვი იმას რომ
ჩვენი საყდენი მთავარი, ჩვენი საყდენი რუსული, არაპრორუსული, არამედ რუსული მარიონეტული პროქსი რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც არის ბიზნესმენის რეჟიმი, იყო და რჩება დღეს ყოველ შემთხვევაში არ აქვს ალტერნატივა მიხეილ სააკაშვილის დაარსებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ მოხდა ისე, რომ ამ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სათავეში ყველა არა, მაგრამ მართველ რგოლში მოხდა ის ხალხი, ვინც რეალურად მოძრაობა გადააქცია. უძრაობად არ მინდა ეხლა სახელები, ჩვენ Facebook-ზე ყველაფერი წერია. მოძრაობა გადააქცია უძრაობად და რეჟიმთან კოლაბორაციაში მთელი ამ წლების 2000 წლიდან მოყოლებული, ეს გამოჩნდა მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის და დაპატიმრების და წამების შემდეგ. თორე იქამდე ბოლო არჩევნებზეც ნიკამელიას მიეცი 21 წელს ადგილობრივზე და ჩვენ შიდა დემოკრატიით არ აი ამ თავარ საყდენს არ გავაძლიერებთ. დემოკრატიული არჩევნები არ მოეწყობა და არ მოვალ მიხეილ სააკაშვილის პარტიაში ანტიმიშა ხალხი არ იქნება და ის ხალხი იქნება, ვინც მიშას გადარჩენისთვის იბრძოლებს. ეს უკვე შეგვიძლია, რომ საქართველოს მოსახლეობას, პატრიოტულად განწყობილ მოსახლეობას ჰქონდეთ დასაყრდენი ძალა ამ რეჟიმთან საბრძოლველად. ქალბატონო, ეგა ერთი რაღაცა მინდა. მე ვეთანხმები ქალბატონ მაიას იმაში, რომ ნებისმიერი ხელისუფლება, რომელიც არ ატარებს თავისუფალ არჩევნებს და მით უმეტეს თავისუფალი სასამართლო არის, არ არის ლეგიტიმური. აქედან გამომდინარე 92 წლიდან დღემდე რომელი ხელისუფლებაც იყო თქვენი საუბრიდან გამომდინარე, მე ამაში გეთანხმებით. არის არალეგიტიმური, არის არალეგიტიმური და თავად სააკაშვილი რა არა გვაქონდა, ვეღარ გიპასუხა. თავად სააკაშვილის ხელისუფლებაც არალეგიტიმური გამოდის, რადგან სააკაშვილის ხელისუფლების დროს სასამართლო თავისუფალი არისო. არჩევნები გააყალბა 2003-ში, მიშამ? 2003-ში შევარდაძემ გააყალბა არჩევნები. ხო და მე ხომ მოხდა ნამდვილი არჩევნები 2008-ში? ხო. გააყალბა როგორ, იცი? გააყალბა კი არა, ახალაია, ავტომატით დაგზავდა ზუგდიდში მოსაკლავად. აი მართლა გეუბნებით, აი მართლა დაგიჯერე. სამწუხაროდ ხო ხედავ, არა მე მითხრა აღარ გაქვს დრო, თუმცა როგორ არა შესაძლებელია. თუმცა ამეც გიპას. ოდიშ გიხდი. არა, მოდის მოდი, უბრალოდ თქვენს გჭირდებათ ეს თავისუფალი საქართველო. მართლა მე არა. გჭირდება. რუსეთი რამ თავისუფალი საქართველო, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში მარტო ჩემი შვილები და შვილიშვილები არის ხოლმე. ბავშვი ვიყავი პატარა მიბაზები. ვენ ჩემთან შედარებით შეესრობდი? ყველა ჩვენი მშვილება უნდა იცხოვრონ ამ საქართველოში. გეთანხმებით იმას. საქართველოში ყველა უნდა იცხოვროს. მადლობა, მოდი. და პრეზიდენტს არ დაკლავდნენ. დაგიბრუნდებით, შეიძლება მოვისმინოთ. ანონსი გველოდება. 10 საათზე მაკა რაზმაძესთან ერთად პირდაპირ ეთერშია ჩაი და შესაბამისად უნდა გავიგოთ რა გველოდება და რა ელოდება მაყურებელს 10 საათზე. მაკა, მოგესალმები. მოგესალმები, ეკა მოგესალმები შენ სტუმრებს, შენს მაყურებლებს და აი შენც თქვის ფრაზა საკრალური, რომელიც რა ვიცი მთელი სოციალური ქსელი მოიარა, როდესაც მე ვთქვი რომ გადასემა დამთავრდა და ეხლა დაიწყეთ მეთქი. ზუსტად ესე ხდება ხოლმე კი ნამდვილად, თუმცა აი ეს კიდევ ერთხელ გვაჩვენებს როგორი ასთა სხვადასხვაობა არის ჯერ კიდევ ჩვენ ქვეყანაში, ერთი და იგივე მოვლენაზე, თითქოს თვალსაჩინო მოვლენაზე, რომელსაც ყველა ვხედავთ, ყველა ერთნაირად ვაფასებთ, მაგრამ აი მაინც გვაქვს სხვადასხვა მხარეები და როდის დასრულდება ეს ყველასთვის უცნობია, იმიტომ რომ რეკომენდაციის 12 პუნქტი, ან რეკომენდაციის პირველი პუნქტი, ანუ დეპოლარიზაცია ჯერ კვლავაც უძრავად დგას თავის ადგილას და ისევ პირველ ადგილს იკავებს. 328 დღეა ომის, რუსეთ-უკრაინის ომის და ამ თემაზეც ვისაუბრებთ, რა საკვირველია დღეს. ვისაუბრებთ სხვა საზოგადოებრივ თემებზეც და ბევრ დროს აღარ წაგართმევთ, პირდაპირ გეტყვით, ვინ იქნებიან დღეს ჩვენი სტუმრები. უკრაინაში მებრძოლი ქართველი არჩილ ხოფერია, ასევე მებრძოლი ქართველი ჯამბულად ხოფერიას მამა, რომელიც წავიდა უკრაინაში საკუთარი ვაჟის დაღუპვის შემდეგ. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი გიორგი მომლაძე, მწერალი და მსახიობი გივი სიხარულიძე იქნება ასევე ჩვენი სტუმარი, რეჟისორი გიორგი სავანელი, მსახიობი ზვია ცხირტლაძე და ჟურნალისტი გიორგი მგალობლიშვილი. ასე რომ გელოდებით ზუსტად 22 საათზე ჩაიზე. დაელოდეთ ჩაის, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რეზიუმეს სახით, რა ვიცი, თუ გაქვთ არის 1 წუთი დარჩენილი, მცირედი რეპლიკა შეგიძლიათ თქვა. ნუ მოგეცით თვითონ. უკნას ერთ ჭუაზე იყო სულ. თვითონ არის. თვითონ ახევარ წუთი. რომელიმე ქვეყანაში და მათ შორის ჩემთან. უბრალოდ როგორც დღეს ვეცადეთ, ეს ცივილურ ფარგლებში უნდა იყოს.
თორე ღმერთმა ნოქნას ეჭკვაზე იყოს ყველა რა. მე გარიშ განუვითარებლობის შანსი. ამ ხოდა ვიკამათოთ, ვიდეოთ და გამოიკვეთება რაღაცა. ოღონდ რაღაცა საყოველთაო ფასეულობებზე შევთანხმდეთ ხოლმე, ხო? აი, სიცოცხლე, სიკვდილი, თავისუფლება, მონობა, რაც არ დგას ეჭვის ქვეშ. აი, უნდა ვისუნთქოთ თუ არ უნდა ვისუნთქოთ? ბატონო. მადლობა ყველას. ძალიან კი ბატონო, 30 წამ. კი, 30 თვათ უკეთესი. კი ბატონო. პრინციპში უნისონშია, მაგრამ გავშიფრავ იმ კუთხით, რომ მე ვთვლი, რომ იმისთვის, რომ ქვეყანა სახელმწიფო ვაშენოთ, იმისთვის, რომ სახელმწიფოს ქონდეს მომავალი, პოლიტიკა უნდა დაიწმინდოს შემთხვევითი ადამიანებისგან, ყველა მხარეს, იმ ადამიანებისგან, რომლებიც პოლიტიკას განიხილავენ, ამ ბოლო 30 წლის მანძილზე ხშირად ესე იყო ნებისმიერ ხელისუფლების დროს, რომლებიც პოლიტიკას განიხილავენ როგორც საკუთარი პირადი კერძღეობის საშუალებას, და ანუ მეტი პატრიოტი ადამიანი, ხო? უკაცრავად. რომლებიც განიხილავენ პოლიტიკას როგორც საშუალებას საკუთარი პირადი ცხოვრების გაუმჯობესების მატერიალურად. აი, როდესაც პოლიტიკაში რა მოვლენ იდეური, განათლებული, მოტივირებული, ერთგული და თავგანწირული მათ შორის ადამიანები, პოლიტიკოსები, ისეთ რა ძალიან ბევრი რამ შეიცვლება. ჩვენ ვიცხოვრებთ ყველანი ერთად ვიცხოვრებთ. თუმცა ბევრი გვინახავს, ხო, ესე მოსული და მერე უკანდიდრებული. ეკა დავასრულებ. აღარ არის დრო, უკვე ერთი თითია საუბროში და თუ არ გენება თავისუფალ საქართველოს ცხოვრება, მაშინ სხვა საკითხია. აი, ის ხუთი წამი ჩემი, აი, ხო, და მე აცამში ვიტყვი, მე ერთი რამე ნოთქვა, უბრალოდ მართლაც არ შეიძლება. თქვათ, ისეთი ფართო ცნების, როგორც ეროვნულ გამოძიებულ მოძრაობა არის, ესე გამოყენება ყოველ წუთიად აკაგინებს. და თქო ჩააცივდით, კაცო, ამას შესანიშნავთ მე ერთი რამე ნოთქვა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოში ილია ჭავჭავაძის და ზვიად განსახურდიას მკვლელი ეროვნულ გამოძიებულ მოძრაობის ლიდერი ვერასოდეს ვერ გახდება და ვერც აკია ბარბაკაძე გახდება ვერასოდეს და ვერც ის დევი ჭანკოდაძე. ორი მკვლელი. ძალიან დიდი მადლობა სანდრო ბრეგაძე, აკაკი ასათიანი, მადლობა ბატონ კაკო. ქალბატონი მაია, დიდი მადლობა და ბატონი ცოტნე კობერიძე, რომელიც, რა ვიცი, სამომავლო პოლიტიკის ერთ-ერთი სახეა და ნახოთ, ალბათ გაითვალისწინებს ყველა, ესენი გავლილები არიან. ძალიან დიდი მადლობა, ყველას. საერთო ხედი აჩვენეთ თუ შეიძლება სტუდიის და სტუმრების. მადლობა რეჟისორს, ძალიან დიდი მადლობა. ეთერში იყო გადაცემა დროული კითხვები საქართველოს სიყვარულით. გემშვიდობებით.